მოგესალმებით, მე ირინა ტორონჯაძე ვარ და დღეს ჩემს პოდკასტში მყავს სტუმრად მამა გურა მოთხოზორია. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩემთვის განსაკუთრებული პოდკასტია, რადგან უნდა ვთქვა დასაწყისში, რომ უყურეთ თქვენ სხვადასხვა პოდკასტებს და გამიჩნდა განცდა, რომ მამა გურამი როცა საუბრობს არა რაღაც გამზადებულ ნაფიქრ, რაღაც დასწავლილ დოგმებს კი არ გადმოსცემს, რაც ხშირად გვხვდება ჩვენ სივრცეში, არამედ აი იმ წუთას რაღაცა ცოცხალი გამოცდილების გაზიარება ხდება, ჩემთვის ყველაზე მეტად ეს გახდა საინტერესო. დიდი მადლობა მოგთანხმებით. რა თქმა უნდა, მე წავიყვან ჩემს, ასე ვთქვათ, მიმართულებს იმ გაგებით, რომ აი ქალის საწყისი, ქალი ბევრი შეიძლება ესეთი კითხვა იყოს, თუმცა რელიგიასთან მიმართებაში მინდა რაღაც კითხვები დავსვა, რაც მე აი როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეს შეიძლება აინტერესოს, რომ ეს არ არის გათვითცნობიერებული რაღაც სიღრმისეულად რელიგიაში და ასე შემდეგ, თუმცა გონია რომ ზუსტად ამ პოზიციიდან იქნება საინტერესო თქვენთან საუბარი. პირველი ესეთი კითხვა მაქვს მომზადებული. ესე იგი, თქვენ თქვით ერთ-ერთ პოდკასტში, რომ თქვით რა, პოდკასტში თქმა რა თუნდოდა, ალბათ ესე ფიქრობ ზოგადადაც, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი, ხო? ეხლა მე პირდაპირ გამიჩნდა ესეთი კითხვა, რომ რატომ თუ გიფიქრეთ ამაზე, რატომ გააჩინა ღმერთმა ქალად და კაცად ადამიანი? მხოლოდ იმიტომ, რომ გამრავლებულიყვნენ? თუ აი ეს ურთიერთსაწინააღმდეგო სქესად მოვლინება რატო დაჭირდა? აჰა. ესე დავიწყე. მოგესალმებით, ახლა მეცინებად თუ იცი რომ შეცვლილი ხარ საზოგადოებაში როგორც ფემინისტი, ქალი და სადაც სულ პოლემიკა ერთხელ მეც მომიწია. შენთან გადაცემაში მაშინ ტაში დავიმსახურე შენ გადა ასე კარგად მაგდასილი, მაგრამ დღეს მაინც აუცილებლად ამას იმიტომ შენ სახელ და გვარს მაინც ეციპატები. როგორ დაბადები ხარ შენი ირინა ტორონჯაძე ვიცი რომ ტრენდი ირინა ტორონჯაძე შვიდობის ტრენდი დღეს შვიდობის ტრენდად ვიქნები წარმოდგენი კი ბატონო ხახტებით ამ ფორმატზე ხო და ახლა ის გამახსენდა ეს გადაცემა ის იქაც იგივე პრობლემა იყო თორი და კვარი და ასე და ეგეთ კითხვებსაც შემოვაგდებ ბოლოს არა საკამათოდ უფრო გასაგებად მე ძალიან კაი კითხვაა სხვათა შორის მე პირიქით მადლობა შეკითხვის და შევიცდებით რომ ერთად გავერკვეთ, ერთად ჩავიდეთ მათ. რა მოხდა? ანუ პირველი კითხვიდან დავიწყოთ. შენ თქვი რომ რატომ გააჩინა ღმერთმა ქალა და კაცად ადამიანი ესე ორად, იმიტომ რომ გამრავლებულიყვნენ? მოდი დავიწყოთ აქედან, რომ ახლა ჩვენ თეოლოგიური მას გავყვეთ ძალიან შორწავა და რაც შეგვიძლია ფორმატისთვის, ესე იგი უმთავრესი ნაწილები გამოვყოთ. პირველი ის რომ ღმერთ ადამიანი ასე ქალი და კაცი თავში არ გაუჩენი, არა? გააჩინა კაცი. ხო. ახლა ავტომატურად შენ დაიგულისო კაცი რო თქვა, ხო არა ამბოხი ხო არ გავი რატო კაცი რატო ხალი რატო გააჩინა კაცი? არა, კითხვა არ გაგეშთა? არა კაცი რო თქვი რა წარმოიდგინე შენ. ნახეთ კაცი რო პირველად გააჩინა და შემდეგ ქალი მისი ნეკნიდან, ხო ესეა. მე ესეთი აღქმა მაქვს, რომ ესე იგი ქალი უფრო ფაქიზი არსება. ანუ ტალახიდან კაცი შექმნა და ქალი უკვე ადამიანი, ანუ უფრო მიახლოებული შეიძლება ღმერთთან. უფრო უკეთესი კიდე, ასე რომ შედ დამშვიდი და არა ჯერეთი კაცი, სულაც არ არის მამაკაცი. შენ ახლა მაგ ტაქსისტი რო თქვა მე, რას არ მოიდგე? კაცი დედა კაცი და მამაკაცია. ანუ ადამიანი. ეს ასპექტები უკვე მასკულინური და ფემინისტი, ანუ გასამრავლებელი თუ რას გინდა და მე როგორ ბიოლოგიური მამაკაცი და ბიოლოგიური ქალი პირველი კაცი და რომელიც იყო ანდროგენი მაშინ თუ შევხედე მაშინ გამოულენელად იყო მთლიანად ერთმანეთში შეზავებული შერწყმული ქალურობა და კაცი სრული კაცი აი ესო სრული კაცია და ანებე ტყავს თავი ანუ მაშინ ქალის საწყისის არის და გამთლიანდა და სხვათა შორის რაღაც წინასწარ გადავასწრებ შენ კითხვას რატომ ისა გააჩინა ქალი და კაცი გამრავლები არა ჩვენ რო ჯვარს წერ წყვილს პირდაპირ მეუბნებით ეს მართლმადიდებლური მოძღვრებაა რომ შენ თქვენ ერთიანდებით იმიტომ კი არა რომ მხოლოდ გამრავლება და შვილები ეს ჯილდოა ბონუსია არამედ რომ ორი გახდეთ ერთი ისე რატომ იმიტომ თავში ერთი იყავით ღმერთმა ერთი მთლიანი არსება შექმნა კაცი მაგრამ ძალიან დასრულებული იყო თვითონ თავის თავში იყო ჩაბურებული და თვითონ ადამიანი გამორკვეული თავის თავი არ ქონდა შიგნით იყო ამას ებრაელები ეძახიან
აი ესეთი გამოხატავენ ესეთი სიმბოლოთი რომ ეს ორი არსი იყო ზურგით მეტყობებული ერთმანეთზე სახეებით ვერ ხედავდნენ ერთმანეთს და მე ასე ნესირას ეძახიან ტერმინს რომ გახერხა ღმერთმა ხო პირდაპირ ასე სიმბოლოა ხო და შემოატრიალა ერთმანეთისკენ და ამარო დაინახა უკვე გარე და დაინახა ჩემი სიცოცხლე უწოდა და გაუჩნდა სწრაფვა მისკენ ხოლო იმ წუთიდან უკვე ევას უჩნდება სწრაფვა როგორც კენგურუ რო ზის ჩანთაში ისევ დაბრუნდეს იმ გულში შიგნით საიდანაც გამოყებ ანუ მიზიდვა დარჩა ამის იმისკენ ქალისკენ და ქალის სწრაფვა კვირისკენ მაგრამ უნდა გამختارიყო დროში და გაცნობიერებულად ასეთნაირად აი ამ და იმ რეაქციებით რომელშიც ხდება ეს ყველაფერი საბოლოოდ ეს სამყაროს გამთლიანება აი გარია ანუ ესე იგი ჩვენ ისე ფსიქოლოგიურად რო შევხვდეთ და არა რელიგიურად და ეს შტრიხი შემოვიტანოთ მაგალითად აი ითვლება რომ სქესი ყველაზე ძლიერი პროგრამაა ადამიანში და ყველაზე ძლიერი თვითიდენტიფიკაციის წყარო აი პატარა ბავშვს უკვე 3 წლიდან იცის რომ გოგოა თუ ბიჭია და რო კითხავენ ვინ ხარ შეიძლება ვერ უპასუხო პროფესია შეყოვნდე რა ვიცი ვინ ვარ როგორ ვერ გაცე პასუხი მაგრამ ის ნაღდათ იცი რომ აი ქალი ვარ თუ კაცი ვარ ნუ ვიძახი უმრავლეს შემთხვევაში შესაბამისად ძალიან ძლიერი თვითიდენტიფიკაციის წყაროა ეს სქესი კი რა თქმა უნდა და ეს შემთხვევით ვერ იქნებოდა რომ სამყაროს შემეცნება რაღაც ორი ურთიერთსაწინააღმდეგო პროგრამით ხდება თან ჩემთვის საინტერესოა რომ ქალს და კაცს ამ სქესებს ქვია ურთიერთსაწინააღმდეგო სქესი თუმცა ურთიერთსაწინააღმდეგო რეაგირებით ეს პირიქით ავსებს ერთად ურთიერთსაწინააღმდეგო იზიდავს ერთმანეთს ურთიერთსაწინააღმდეგო აღმასრულებელი არის ერთმანეთს დამატებითი პრინციპი პირიქ სწორედ ეგ არის წინამდებობით ერთში ანუ ის პირველი ერთი იყო თვითკმარი გარედან დასრულებული კაცი აქედან ხოთაშორის ერთიც ნიშანდობლივ რომ ბევრს ეშლება ხოლმე რომ ღმერთმა ადამიანი შექმნა ხატა და მსგავსათვისა და არ არის ეს იმდენად მოარულია რომ ყველა ხმა ეს იყო პროექტი მათ 3 ეტაპია განზრახვით იქმედება ჩანაფიქრი ჩვენც ასე ვაკეთებ ყველა მოდი ეს გავაკეთოთ რაღაცა შემდეგ აღსრულება და ბოლოს შეფასება აქ წერია განზრახვით იქმედებაში ქნა კაცი ხატა და მსგავსად ჩვენთან ანუ თან თათბირია, ეგეც არ დაგავიწყოს სხვა შენ მოგეწონება, რატო იყო თათბირი? ვისე თათბირი? მთელი ქმნილება ღმერთმა შექმნა ბრძანებით, სიტყვით, ითქვა და იქნა ცა და მიწა, თქვა და იქნა ეს, თქვა და იქნა ეს, შეკრიბა წყალი, ასე აფუთბოდეს წყალში, ესენი ცაში, მაგრამ ადამიანთან არ ამბობს ესეთი თქვა ღმერთმა და იქნა. არა, თათბირი მართება, ანუ ვისანი მართება. ვის აი, საინტერესო. მან ახლა ზოგადად ახლა საერთოდ ეკლესიაში და თლიანად არის ასთა გამოთქვის თავისუფლება. არ არის დოგმატი მაგის და მე თეზია. ყველა იმდენად დიდი საიდუმლოა ჯერ როგორ შეიძლება ერთმა აზრმა თლიანად მოიცვა. არის აზრი რომ ანგელოზებსაც თათბირება და არის აზრი რომ სამება თავის თავში არის აზრი რომ ნიკოლაევ ტარო ერთი ადამიანი რომ ამბობს თქვენობით თავის და მეცნიერ რომ ამბობს ჩვენ დავამტკიცეთ რომ თან ერთი ადამიანი მაგრამ ახლა ებრაელები ხო იცი როგორ ყველაფერს ესეთი უყურმარო ატრიალები და თან ამათი ბიბლია მათენაზია დაწერ ისინი ამბობენ რომ ერთ-ერთი ვერსია რომ ღმერთი ეთათბირება და ადამიანს სანამ გამოიყვანდა იმაში რეალობაში რეალიზაციაში რომ ადამიანის პროექტს იდეას ეს ბიბლიაში ბევრ ადგილას იცლება. ერთი უნდა დავამტკიცოთ, კი დავაზუსტოთ. ანუ მისი ნების გარეშე და მასთან თათბირის გარეშე ის არ გამოუყვანია. ეს ადამი შეედავება. ადამი ნამდვილად მამაკაცია თუ ის აი ეს ერთქმნილი ვინა, იმას სახელი არ ვიცით ესე იგი. ან რატო არ არის ეგ ესეც პოპულარული ეგ და ცნობილი თუ არის და შეიძლება მე არ ვიცი. აი ის რომ ჯერ ღმერთმა შექმნა ადამიანი რომელშიც ქალის და კაცის საწყისიც იყო და არა ცალკე ადამი ეს რაღაც მე არ ესე პოპულარულად არის შექმნა ხო ადამი მიწას ნიშნავს უამრავი სახელი ახლა იმის მიხედვით არის ჟინა რა ზოგადად ასეთ თემებზე ვიჩეროთ აქ შეუძლებელი ერთი აზრების დონიდან რაღაც განსაზღვრა იმ დონიდან სწორია მაგრამ მე იმის ზევითაც და 4 საფეხური აქვს საერთოდ გაგებას უმარტივესი ბუკვალური დონი და დამთავრებული საიდუმლო რომელიც ყველასთვის არ არის და არ შეიძლება ლაპარაკი იმიტომ კი არა რომ საიდუმლო იმიტომ რომ დამტევობა არ არის ამის ახლა დავუშვათ რაღაცა კლასის მათემატიკას ასწავლი მაგრამ არითმეტიკას და უმაღლეს მათემატიკას რაღაც სხვა დაახლოებით ესეთი წვდომის საფეხურებია თუმცა პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს პირველი ადამიანის მოგეუბნებით პირველი კაცი შიგნით დასრულებულად იყო რათა აი ის მომხდარი იყო რაც თქვა რომ თვითონ ადამიანში ყოფილიყო თავისუფლება თავის ქმნადობის ამიტომ ნახეთ
პირველად გარედან კი არ მოყავს მე ხალი ადამიანის მისგან. არა უყურე წყვილად გამოიყვანა ცხოველები ხა ადამი უყურებს და სახელებს არ ქმნის ადამი სოთა შესახელები დარქმევა ძალიან საინტერესო ანუ მან შეიძლება ვთქვა სახელი ქმნის თვითონ ცხოველობა იყო ადამიანის აქ აზროვნებაში ცნობიერებაში თუ არ შემოვიდა გარედან ის ირემი და მან რა იცოდა რა არის ირემი მან გაღრულია ბავშვი ხედავს რამეს ჯერ არ იცი საგან და ორი თვის ბავშვი რო დაბობღავ ფისო რო ნახოს იცის რო ფისოა ის ფისოს მერე უწოდებს თანდათან ასე იყო ადამიანის აქ არაფერი არ არის და ახალია და უყურე ირემ მან ირემი სიტყვა ირემობა ანუ თვისება ჩვევა რაღაცა გადაიტანა იქით აი ეს ცოტა სხვა საკითხია და ხა რატო ვამბობ რომ შემდეგ მოიწყინა ადამიანმა ეს რაღაცა ერთია და მოიწყინა რატომ წყვილები რო ნახა და აი ნახე განგება როგორ პატივცემს და თავში კი არ მისცა გარედან და ამიტომ ვთქვი რომ უფრო სწორია ეს კონცეფცია რომელიც ამბობს რომ ადამი თათმირით შექმნა ანუ თვითონ ადამის სული გამოიყვონ მისივე ნებით რომ მე მას არ ეთქვა რომ რატო გამაჩინდეთ რა სიტყვა ჩემგან როცა საერთოდ თანამონაწილე არ ვარ ჩემი არსებობის მე ხო დაბალი კნილება ვარ და რა სიტყვა ჩემგან და ხალიც არ მისცა გარედან რომ შეჭამდა მე რას გვაძლევდი რა ჩემი ბრალი იგივე არ უთხრა ხალი რომ შენ მომეცი ხო არის თანამშრომლობა პროკურატურასთან და ბოლოს ისა მოდი შენი ბრალია რატომ მომეცია ხა ის ბავშვურება მთელი კონცეფცია მთელი პარადიგმა კაცობრიობს ამასეთ რა არის თითი გარეთ ამერიკის ბრალია ამის ბრალია ანუ ადამიანშივე არის ხალი ხო და აი იქ რო წყვილები რომ მოუყვანა გამოწვევა გაუკეთა რომ შენ უწყვილოდ ხარ ესე იგი რაღაცა მაკლია და როგორც კი განიცდის ნაკლებობა იმ წუთას ავსებს აი ღმერთი როგორ მოქმედებს ადამიანზე ამწიფებს მასში როგორ ზერო ამწიფებს ხეს ნაყოფს დარგავდა იწვევს მასში ჯერ კვირს და მე ყვახე ნაყოფს მე რაღაც ფოთლებს მანამდე რაღაც უცე ამწიფებს და იმის მიხედვით თუ მე როგორ ვეძილები როგორც კი წარმოიშვა ადამიანში ეს სურვილი და ნაკლებობა და რაღაცა აკლია მე აძლევს ქაოსს და მე და აი რატო ნეკნი ეს შემთხვევით აი ხა ნეკნი რაც შეიძლება არასწორი თარგმანია მაგალითად გეტყვი ხა რამდენიმე თარგმანს სხვათაშორის თარგმანის მე რო ბიბლიას კითხულობ ალბათ რამდენიმე უნდა შეადარო თორემ ძალიან დიდი მაშინ ჩავარდებით გაუგებრობაში ის რომელიც თარგმნილია ნეკნიეს ებრაულად წერია ცელა რუსულად არის rebro და ქართულად ძველ ქართულ ტექსტში ბიბლია ნახეთ თუ და წერია გამოუღო ერთი გვერდი მისთაგან გვერდი მეგრულად არის ნახევარი პირდაპირ შევი ნახევარი გვერდია და ერთი გვერდი ქართულში კიდე არ ჩასო ნახევარია მაგრამ მეგრული პირდაპირ და ხა ძველ ქართული და თანამედროვე კოლხური ეს ერთი მასში გადადიან ანუ ერთი გვერდი ახლა მეორე რუსულად rebro მარტო ნეკნია rebrom პასტავით რუსული ტყვის სად არის ნეკნი და ცელაც ასე ებრაული რადგან და რუსული და ქართული პირდაპირ ნიშნავს არა ნეკს არამედ გვერდს აი ესე მეორე ნახევარი ქართული გეუბნა ნახევარია რა ნეკნი კაცო ჯერეთი და აბსოლუტურად ასეა რეალური უბრალოდ ხდება ხოლმე რაღაცაირად ცდება რაღაც კონცეფცია და მე ამას იყენებენ პატრიარქალური სისტემა რაღაც დასაკნინებლად ქალის რომ აი მე მსმენი აი სოციოლოგიელებს ყოფილი ნეკნისგან გაჩენილია და ეხლა თუ არ მოეთხოვება დაკნინებისთვის ხო აი ეს ყველაზე საშინელებაა ჩემ აღქმაში როცა რელიგიას და აი ამ რწმენას იყენებენ დასაკნინებლად ეს არის რაღაცა ნონსენსი სამწუხაროდ როცა განათლება შეწყდა და სუფთა ტრადიცია წამოვიდა განათლება კიდე იჭერს ადამიანს ქალს და მეტყვი ქრისტე დაიჭერს თუ ქრისტეთი იყვება როგორ გაბედავში ქრისტეს სიყვარული ვინც განიცადა იმას ისე უყვარცოლი როგორც ქრისტემ ის შეიყვარ ისე გიყვარდეთ ქმრებო ცოლები როგორც საკუთარი სხეული და აი ქმრები ჩვენი ისინი არ ითვალისწინებენ მაგრამ შედი ქალო კუხრაში არ შევა რატომ და შევიდეთ შენი თავი თუ ბოთლია არ ყის ბოთლი და სათამაშო რაღაცა და ნარკოტიკი მე როგორ დაგემორჩილები ტანი და ეს ერთი მეორე ეს ვერ გავიგე თავი რატო აღიზიანებთ ადამიანებს და საერთოდ თავი არ ახსოვს თავსო თავი ყიოდეს დაივიწყებ და ჩხილს უშველებ თავი არის პატრონი უყურებს აბა რა ხდება აბა რა აკლია უყურებ თავი ქმარი არის ქმარი სოლის თავი ნიშნავს რომ მისი პატრონია 24 საათი დასწრიალებს რამე არ დააკლე რატომ იმიტომ ჩემი თავი ქრისტეა ეს არის იერარქია ყოველი ქალის თავი მამაკაცია მამაკაცის თავი ქრისტეა ქრისტეს თავი ღმერთია ანუ პირველ წყაროს სიყვარულის მამადან ძე გამოიბადება უწყვეტად ძე
ჩვენს ცნობიერებას მამაკაცურს და არა იქ არ არის მასკულინური ლაპარაკი ჯერეთი აქ გონითი საწყისი და მე გულში უღრის შუქს აძლევს და ეს გული კიდევ თელს ხეულს და გონებას ამთიდიანებს ქართულში სხვათა შორის ნახე რა კარგი სიტყვა შენი გულისთვის ჩემი გულის ან გული იხმარება ცენტრად და არის სხვა ენებზე როგორია ხო რუსულში ასე არ არის ასე მე მგონი ეს ძალიან უნიკალური მომენტია ხა თქვენ რო საუბრობთ მე ზოგადად სამედიცინო განათლება მაქვს და ფსიქოლოგია ძალიან მაინტერესებს და ყოველთვის ძალაუნებურად მივდივარ ხოლმე რაღაც ფსიქოლოგიურ ასოციაციებში და აი ხა თქვენ რო თქვით რომ რელიგიურად აი კაცი არის თავი და ქალიო სხეული ხო და ესე და ეგრევე წამოვიდა რომ იუნგის კონცეფცია great mother ესე ეძახის რას ანუ დიადი ფემინური ალბათ ეგრე იქნება თარგმანში დიადი დედა რასაც ეძახის არაცნობიერს და არაცნობიერი განაგებს სხეულს და მასკულინურ საწყისას ფსიქოლოგიაში არის აღიარებული ცნობიერება ანუ თავი თუ რო წარმოვიდგოთ როგორც ცნობიერი რო აი ცნობიერი ხო ეგ არის ეგ ცნობიერი მასკულინური საწყისი არაცნობიერი ქალის და ცნობიერიც პატარაა სხვათა შორის კი 2 მილიონი წლისაა და არაცნობიერი 100 მილიონი რეპტილიური ტვინი ძალიან ძლიერი სტიქია და აი შეიძლება მაგაგებით ეგრე იყოს ახლა პირველად აღვქვი რომ შეიძლება რელიგია რაღაცნაირად ფლობდა ისეთ მეცნიერულ რაღაცა წვდომებს რაც მართლა წარმოუდგენელია ცოდებს სასწაულია իրեն რომ დააკვირდები რასაც კვანტური ფიზიკა აკეთებს აი გამაუგნებლად ამტკიცებს იმას რაც წმენით არის ნათქვამი რატო მაშინ ხო ჩვენი განვითარება არ იყო ხა ბავშვი ლაპარაკები შეპატარა 2 წლის ბავშვს იმენაზე ლაპარაკები 20 წელს რო გახდება როგორ ელაპარაკა ქრისტეს ბევრი რამის თქვა მინდა მაგრამ ვერ დაიტევთო და თანდათან სულიწმიდა გასწავლით ანუ სულიწმიდა ქრისტეა თვითონ ქრისტეს სულს ვიღებ ჩვენ წმენით და ის გვასწავლის არის ჩვენი მასწავლებელი ნამდვილი მოძღვარი ის არის ჩვენ არ ვართ მოძღვარი ჩვენ ვართ ისინი ვინც ვეხმარებით ადამიანს აღმოაჩინოს თავის მოძღვარი რომელიც გულში ყავს სულიწმიდა პარაკლიტონ პერსონალად ну გეშინი ცემელი ქართულ ну გეშინია შენთან ვართ რატო ჩემი ცნობიერი რომელიც აგი აქსიბნელი შეგაუკვირვებაშია მასწავლებელი გვერდზე მიდგას აქ და რაღაცა იქ მიბიძგებს მიმანიშნებს მომეფერება ურსამიწებს მაგრამ მავითარებს რომ მასთან ერთად ხო მაგრამ ძალიან ბოდიში ხო არ კეტავს აი ესეთი თითქოს გაპრიმიტიულება შემდეგ თვითონ მრევლს ხო არ კეტავს აი ამ ის კი არა რომ ამის იქით კიდე განვითარდეს არამედ აი მორჩა ესია რაღაცა მამა ღმერთია თითქოს პიროვნებათაც არის აღქმული რაღაცა პერსონიფიცირებულია და აი უნდა ვიმარხულო და გადავრჩები თუ ანუ რაღაცა მარტივქმედებებამდე არის დაყვანილი და იმის იქით თითქოს იძლევა განვითარება მესმის კარგი კითხვა ირინა მე როგორ შეიძლება ამას ვაპასუხოთ საერთოდ აი ყველაფერი სამყაროში რაც არსებობს არის გარსი აქვს ყველაფერს და შიგნით არის გული არსებით ხო შეუძლებელი იყო რომ ქრისტე მოვიდა მას გარსი არ გაიგდა ან დამცავი არ ქონოდა ეს როგორც კალაპოტი აქვს დინას ზღვამდე მიიტანა და ამიტომ ეს რიტუალური მხარე დოგმატური მხარე თავიდან აუცილებელი იყო იმიტომ ეს ბავშვი რომ დაიბადა მე არ გულისხმობ იესოს ბაგაში დაბადებას პირდაპირ იქაც კი ჰეროდე ნახე კლავს იგივე და გარბია ზუსტად იგივე ბავშვი დაიბადა 120-ზე რომ გადმოვიდა სულიწმიდა 51 დღე ეს იყო ქრისტეს სხეული ქრისტე აქ დარჩა ეგ არის სწორედ რომ ქრისტე რელიგია არ არის ჩვენ რელიგია და ვაქციით იმიტომ ის ბავშვი დაგვავიწყდა და რიტუალი და ფოჩებში ბავშვებით ვიცავთ არიქა როგორ არის შეფუთული აკვანი და ბავშვი იქ რა დღეშია ის მიგვავიწყდა ჩვენ ამიტომ ხო და აი ამიტომ ეს შინაგანი ეს არის იესო უწყვეტად აქ არის ცოცხალის არ არის კონცეფცია მოდელი მოძღვრება რომ 2000 წელი მოვიდა ის უწყვეტად თანამყოფობს აქ სულიწმიდა ქრისტეს სულია ცოცხალი ხოლო ეკლესიამ დოგმატებმა შეკრა რომ რაღაც არასწორი მოძღვრებებით ეს აუცილებელი იყო და რა ყველაზე უმთავრესი ჭეშმარიტი კაცი და ჭეშმარიტი ღმერთი ჩვენი არის ჩვენი ძმა ჩვენი შვილი ღვთისმშობლის შენი შვილია მაქსიმალს არის პირდაპირ გეუბნება როგორც მარიამმა არა მამაკაცობრივი არა სისხლისმიერი ხორცისმიერი ძალით შვა ძე ღვთისა მიიღო ძალა ხო არა ასევე ჩვენ
არა მამაკაცობრივი, არა ხორცისმიერი ძალით ვირწმენით ვიღებთ იესოს ჩვენ ღვთისმშობელი ვართ იგივე რწმენას ვიღებთ რაც მარიამ ეს ტირაჟირება ხდება ეს არ არის ერთჯერადი ისტორიული აქტი ღვთისმშობელი და ამის გამდიდება იესოს გავაკეთე ყველაფერი გაკეთებული და იქ რჩები მარტო ეს აღტაცება თაყვანისცემა იმიტომ კი არ არის რომ ეს ჩვენი მოძღვრება რომ იმათ სულ ასე ვექცეოდე და არამედ რომ მათგან მივიღო ძალა რომ იგივე გაბედულება მივიღო მეც რაც გაბედა ღვთისმშობელმა ჩემში უწყო შენ ხარ ღვთისმშობელი შენ წმენას კი არ ატარებ გარედან მამების წმენას შენში იგივე მოხდა რაც ღვთისმშობელში მოხდა ჩემში იგივე იესოს სული მივიღე მე რაც მარიამმა მიიღო იგივე ძე მყავს მე პირდაპირ გეკითხება ყავზე აქ წმენა გავაიგივეთ რაღაცა მე ყველაფერი გწამთ გაგარენი გაფრინდა მთვარე ისა დედამიწა ყელია რა არ გწამთ აბსოლუტურად ამოყირებებულია და ეს სწორედ აი ახლა ორი სიტყვით მინდა ვთქვა ჩვენი პრობლემა რაშია დღეს სამყაროს პრობლემა ქრისტე რატომ არის ასეთი უძლური და იქით რომ აბრალები ღმერთს რა ხდება ღმერთო ასეთი ყოველი შემძინო ხარ ყოვლად ძლიერი ხარ ყოვლად მოწყალე ხარ რას გავს შენი სამყარო მე საყვედურობენ ათეისტები რომ რა არის 2000 წლის წინ იესო აღდგა სად არის მისი ძალა რა არის ეს ყველაფერი არაფერი არ შეცვლა არაფერი არ დიახაც არაფერი არ ჩანს არც ქრისტეში ჩანდა არაფერი გარეგნული ბზერით არაფერი აბსოლუტურად შენ ხურო ჩვეულებრივი ნაზარეთიდან მოსული 30 წლის ბიჭი რა იყო ხა და ამას აცხადებს ღმერთი ვარო ესე კი გიჟია ჯვარზე გავაკვრათ მაგრამ იქ თაბორისთაზე რა იყონა მოწაფეები პირველი სახე იხილეს მის თავდაპირველს ანუ ადამიანები ნახერას ვაკეთებ გარეთ აი მატერიალიზმი რა არის მარტო შენ დანახული რეალობა გონია რეალობა და აი მონანიება ზუსტად ის არის შენ ვინ ხარ ისე ხედავ სამყაროს ამას კვანტური ფიზიკა გეუბნება თუ შენ ეძებ ღმერთს სიყვარულს მართლა ის გარედან არ გაძალებს რომ შენ ირწმუნო მაშინ მე დაჭრის ვიქნები უკვე ჩემი თავისუფალი ნება ირღვევა მე შემომიგრიე კარი მე წმენისთვის ადგილი არ დამიტოვე სიყვარულს არ დამიტოვე მე იძულებული ვარ ღიარო შენ იმიტომ ყველგან ხედავ რომ აგე ბოროტებს უკვე ბოლო იღებად ეგრევე სიკეთებით საკეთებს იმ წუთა სიკეთეს იღებე აი ერთი წამი წარმოიდგინე ასეთი საზოგადოება როგორ იქნება აი აბა მათ და საყოდო ისე საყოდურობენ ურწმუნოები დავუშვათ რომ სად არის თქვენი ღმერთი რატო არ აჯილდოვებს რატო არ კაი გააკეთა მე რა ანუ ადამიანი ღვთის ხატება ღმერთს არ შეუძლია ერთადერთი რაღაცა აი ებრაელები ამბობენ ამას ყველაფერი ზეცის ხელში გარდა ზეცისადმი შიშისა ვერ ჩარიგინელი გავს თრთოლვას კძალვას სიყვარულს ღმერთი ვერაფრით ძალით აი როგორც ქალს გულს ვერ მოიგებ იარაღით გულით იმას შეიძლება გითხრას მე ყარხარო შიშით მაგრამ თავს ვერ მიდი აბა აიძულე გული ეს მეტომ არის წერია რომ ღმერთმა გარისკარო ადამიანის შექმნა იმიტომ მისი მსგავსი მიზანი რა იყო ირინა ირო ყოფილიყო ვიღაცა მის გარეთ რომელიც ისეთივე ნეტარების თვითკმარობის სისავსის ფლობელი ყოფილი როგორც თვითონ ღმერთია თავისთავად ამიტომ ჩვენ ნაყოფი ვართ ღმერთისადმი გადმომსკდარი სიყვარულის აი რომ ორაგული რომ დაყრის ქვირითებს სათავეზე და ქვირითებიდან რომ ორაგულები ღმერთმა გადმოხეთქა თავისი გულიდან სისავსი არა იძულებით არა რაღაცა ნაკლებობის გამო სიჭარბისგან რომ თავისი სიცოცხლე რომელიც თვითონ აქვს გარეთაც გაჩენილიყო, მაგრამ ამისთვის რაღაცა იყო საჭირო ფორმა, რომელიც მიიღებდა ამას. იმიტომ თუ შექმნიდა ისეც, რომელსაც გარედან მიანიჭებდა, მაშინ ის არ იქნებოდა თავისუფალი, იმიტომ კლონი იქნებოდა ან ორი. თუ ნაკლებს შექმნიდა ღმერთზე ნაკლებს, მაშინ ნაკლები აგერ არის ცხოველები, ორანგუტანგები, ყველაფერი. მაშინ როგორ ერთ-ერთი სასაულია. თავის აი ამას ეძახეს შემოკლებას, ღმერთმა თავის თანდასწრება მოაგრო, სიკვდილში ჩათესა თავისი ნაწილი, თუ იქიდან სიცოცხლე დამოსული იყო, რომ შენ ცოცხალი ყოფილიყავი, როგორც იესო მე მაგ სიცოცხლე თავის თავში, როგორც მამას აქვს სიცოცხლე თავის თავში. ანუ იესო შენს ნაცვლად ამბობს, შენი ჩვენია იესო. რომ იესო შენ რომ მოხდა ის ჩემში გადმოინერგება რწმენი, იგივე გზას გადის ქრისტეს სული ჩემში, ვიდრე მე მამასავით დამოუკიდებელ სავსე სიცოცხლეთ არ ავივსებ. აი წუთი სოფლის მიზანი რა არის? ეს დროებითი გადაფარვა, ეს არ არის რეალობა. ოღონდ გააჩნია ვინ უყურებს, ახლა თუ შენ უყურებ გასაგები, ახლა ფიზიკურად როგორც ადამიანი, რომელსაც მარტო მატერიის ჯერა, კი ბატონო, არც აწყისია, გარდასასრული მილიარდობით წლის წინ დაიწყო, მილიონობით წლის მერე გავქრებით, მაგრამ
ჩვენ აქ ლაპარაკობთ უკვე დაშვებაზეა ეგ ლაპარაკი ისე ამას ვერავის ვერ გავუმტკიცე ჩვეულებრივ ჩემთვის პირადი გამოცდილებები ყველაფრიდან მე ვიცი რომ სამყარო არის არასრულყოფილებაში და მიდის სრულყოფილებისკენ და ჩემი მოქმედებები რაც ხდება ჩემი არასრულყოფილების შედეგია რასაც ცოდვებს ეძახიან ამიტომ ცოდვირი განსაკითხი კი არ არის და დასაჯელი გამოსაზრდელია სიყვარული ჭირდება ცოდვილობს არა ნაკლები ხედვა ღმერთი ის არის რომ სრულ ხედვას ფლობს მე პოტენციაში ფლობს სრულ ხედვა და ეს ჩემი სრული ხედვა არ მაჩერებს ნაკლებ ხედვაში ვერ გაგვაჩერებს და აი ეს ნაკლები ხედვისგან გაჩენილი ურთიერთობა და ბადეა წუდი სოფელი რომელსაც რუსთაველი ეძახის ჭირთა ბადეს მართლად უთქვამთ მეცნიერებმა წყენაო ჭირთა ბადე ამ ჭირთა ბადეს მოსპობს რა უცები მოსლით ცოდნეთა ცოდნამან ხელოვნებამ უცები რუსთაველისთვის არის ბოროტება როგორც არსის მქონე კი არა უცები ნიშნავ უცნობი საშიშია შეუცნობი რომელიც გიზიდავს და შენ სიცხადით უნდა შეავსო თუ ეს უცნობი არ არის ანუ რომელშიც მე ჩემი სიჭარბე გაიზრდება ეს არის ის ტერიტორია რომელშიც მე უნდა გავცედ ეს არის ცილა საში რომელსაც მე ხორცადო დამოვიზარდო როგორც ხდება ღმერთი როგორც რომელიც მე წმენით მომეცა ამიტომ ბოროტებას კი არ უნდა ვებრძოლო მე მაშინ უნდა შევიდე სინათლით ჩემი გაგებით და ამით უკვე ჩემ ხორცადო და ვაქციო დავიმოყრო და აი ეს გაგება ქრისტიანობის დაბლა წასული და ზევით არის გადაფარული რიტუალური მხარე და აი ეს ყველაფერი ჩენჩო რომელიც საუკუნეებია მოდის გადაფარა და ამას მოყვა ევროპული რაციონალიზმი ჯერ და მე ათეიზმი რატო თუ ღმერთი არ განიცდება მე ესეთი ღმერთი არ მინდა სადღაც საში მყოფი თუ და ზუსტად ჰეგელის გონი მე სულ არ მინდა ჩემთვის სულ ერთია გონის არსებობა სადღაც რომ ჩემთვის არაფერი არ არის და გინდ ყოფილა და გინდ არ ყოფილა ადამიანმა სითბო დაკარგა ადამიანურ თვითობაში გაიყინა არ არის ღმერთი იმიტომ რომ ჩემში რომ ქრისტე არ არის არც შეშია ტაზერები აღიმართა წერილები ყველაფერია და მე დიალოგი არ მაქვს და ასეთ ანარქიაში რო ვარ ასე სიმძიმეში ტოტალიტარულ გარედან ავტორიტეტით ზემოდან ზეცა ვერ ვუძლებ და ღმერთმა უწყალობა ადამიანს საოცარი საჩუქარი და თუ ვიცი რა ათეიზმი თავშესაფარი რომ გადარჩეს ადამიანი აი ამას ვერ გაუძლებ მეც ესე ვიყავ მე უნივერსიტეტი დავამთავრე ისტორიის ფაკულტეტი პარტიის ისტორიის კათედრა იმიტომ რომ სამართლებებს და რომ მასწავლე მეთქი და არა როგორ შეიძლება ღმერთი იყოს ნუ ასე იწყე ეს სუფთა მდგომარეობა უკეთესია ვიდრე ღმერთის ადვოკატად ყოფნა რომ ვითომ რაღაც კონცეფცია უილია მე მაგალითად ათეისტთან უფრო მეტი კომფორტი მაქვს მე სრული პასუხისმგებლობით ვამბობ პატიოსთან ათეისტი კარგი გაბიდო იმიტომ კი არა ათეისტი რომ შეგინებულად ღვთის მებრძოლია და არა გულწრფელად გაიხედა გამოიხედა იქ მშობლებისგან ვერ მიიღო იქ ვიღაცებმა ჩემთან ახლა ვის მოდიან ძალიან ბევრი ახლა ჩემი პოდკასტების მე უმრავლესობა იყო სტიქაროსნები ეკლესიურები უმრავლესობა მე რაღაცა დაინახეს ის რომ პასუხი ვერ მიიღეს იმ მომენტში და ბავშვია და აი რა უნარია ადამიანი ღმერთი უტოვებს ამის გაგებუტე არა ხარ შენ არა ხარ მეწყინაში აი აქ უნდა ეძება ღმერთი და არა იმა ობიექტურად არსებობს თუ არა გამოვიკრიბო ვერ კვლევას არ ექვემდებარება ხალხო მეთოდოლოგიური შეცდომა როგორ შეიძლება ღმერთის ლოგიკა ისე დაყვანა და ეს არის წამსია ჩემი სულია ამიტომ როგორც კი ნაწყენი რჩება ბავშვობაში ძირითადად ებუტება იკეტება ეშინია იქ ერთხელ შედის და მიწვი მეორე და ღმერთი დაგჟის რახან მოიპარა შეეშინდა ამას აი სწორი აზრი ყოფილიყო ამას კარგად წამოვიდოდა შემდეგ გარბიან მეორე მარტო ესე უჭირს ეს აწება ცხოვრება მე ამბოხე ხდება იქ უამრავ რაღაცი ვარდება აი განგება უძღებიშვილის სპეციალური მეორე პლან B როგორც ითქვა მეორე პლანი ამოქმედი ახაც სიყვარულია აბა რა არის იმიტომ გაწოდვილებს რომ საბოლოო ჯამში კი არ გაკტეხოს აი ესე კი არ დაგიმონოს და შიშით რომ აი მე ახლა ღმერთო მაპატია აი არა გონს მოგიყვანოს ნელ-ნელა უგუნური ხარ შენ თვითონ იტანჯავ შენ თავს გარეთ მიდიხარ შესულებ აბა გონს მოდი აბა და ვიღაცა შეხვდება და როგორ ღმერთი უყვართ იესო ჯვარცმაში მოვდივარ თურმე კი არ მასამართლებს ისე უყვარვა რომ ჩემს გამო ჯვარზე გაიკრო მე დამიბრუნოს და არაფერს არ ითხოვს პირიქით მოცემა უნდა და გეძებ და შენ გარბი ხარ რატო იმიტომ რომ რომელმა სასულე პირმა ან სტიქაროსანმა ან მერმა დაგაშინა შენ ახლა მოემზადე მე როგორ მიდიხარ ეკლესიაში შენ ღირსი არა ხარ და უმრავლესობა შიშია შორიდან დადია საწყლები და ამ დროს რო ვეუბნები რომ იმას იმდენად უხარია შენ რომ ბრუნდები რომ ეს სიხარული გადაწონეს ყველაფერს რაც შეგა პირიქით
და როგორც კი ეს ვით ყველა ატარებდა ამ ღმერთს გულში, უბრალოდ არ ჯეროდა სხვანაირად დაანახეს და ვერ დედავსკეთ. ხო, მაგრამ აი ცოტა რეალობასაც დაუბრუნდეთ, ნახეთ, რამდენი ახლა რაღაც ვიდეოები გავრცელდა ვადეონ სოციალურ ქსელში, რამდენი შემთხვევა გვინახავს, რომ აი თითქოს დრეს კოდის დარღვევით, მე დრეს კოდს ვარქვევ იმას, რა გაცვია, ხან ესე გაცვია, ხან ისე, როგორ შეიძლება ის განსაზღვრავდეს შენ არს, ხო, რა გაცვია. ვიღაც ბიჭი შევიდა რაღაცა შორტებით. კი ბატონო, ახალი ჩამოსული ვარო და შევედი. გამოაბუნძულეს ამ ეკლესიიდან, ხო? აი ესეთი ბევრი შემთხვევა, იქ რაღაცა შენიშვნა ჩემ თვალწინ მიუციათ მაგალითად დედაოს ვიღაცას, რომ აი რატო ღეჭავე იმას თუ ის რაღაცას ღეჭავს და თვითონ არა აქ შინაგანი კულტურა. ოკეი, რა თვითონ რაღაც მომენტში მიხვდება ან არ მიხვდება, შენ რო შენიშვნას აძლევ და დატუქსავ. აი ეს და აი კიდე ეს რო გავაგრძელოთ, რა აი მე ყველაზე მეტად რამაკვირვებს ხოლმე. იცი, აი ვიღაცები რო გაკრიტიკებენ დაუშვათ სოციალურ ქსელში, ხა ეს ჩემი ასე ვთქვათ პროფესიის ნაწილია და ოკეია, მაგრამ ყველაზე მეტად რაზე მეღიმება, იცით, რომ როცა რელიგიის და უფლის სახელით რომ აი თითქოს რო გიждდებიან ისეთი მორწმუნეები არიან და ილანძღებიან ისე რომ აი ვერ მოავსულიერებ. და კი მაგრამ ასეთი გაგიჟებული და გამწარებული თუ ხარ და ასე თუ გელანძღვინება მეორე ადამიანი, ხო? რელიგიის სახელით, აი ეს როგორ ათავსებენ ამას თავის თავთან, აი კითხვა არ უჩნდებათ რომ აი როგორ ხდება? არ ვიცი, მე ამას არ უყურებ, უკვე ადრე შეიძლება მაღიზიანებდა, მაგრამ არა, მეც აღარ მაღიზიანებს, ხო, მაკვირვებს. ეს ყოველთვის ასე იყო, მე ხო გითხარი ნაჭუჭი და გარში ყველგან არის. მე მგონი ამ ადამიანებს თვითონ ეშინიათ შეიძლება, მაგრამ მოდი ასე ვთქვა, თუ შენ ამას ლაპარაკობ და მე ამას ლაპარაკობ. მაშინ ჩვენ ეს ადამიანები და გვებრალებოდეს, რატო არის ეს ჩემი რა უშოთ ოპონენტი რაღაცა რატო? არა, ქრისტიანულ ღმერთს აპატიამათ არის წერას. არა, კი, რა თქმა უნდა, შენ ამიტომ რა ხანის ეგრესიულია და შენ არ ეგრესიულ ხარ ამდენად აქ ისეთი რაღაცები ხდება ქრისტესგან, ვის კურნება მიიღო, უმრავლესობა იყო სხვა ტომიდან, სხვა გვარიდან, სხვა რელიგიიდან, სულ. პირდაპირ გეუბნება სული ქრისტი სადაც საჭირო, მაგას მიმართულებას ვერ მისცემ. და ამიტომ ლაპარაკი იმაზე, რომ ვის მარტო იქ შიგნით არის და მრევლია, მაგათ მოვთხოვოთ მარტო და სხვას მე რახა მრევლია, მე მეპატიება. მაშინ გააკეთე უკეთე, არ გააკეთე, შენ იგივე რასაც ვერ შეხედა. ვერ ნახავე, რომ პიროვნულად ვიღაცა გამილანძღავს. პირო შეიძლება ვეკამათო კონცეფცია, მაგრამ აი ჩემ ერთ კომენტარს ვერ ნახავ, რომ აი ვიღაცა გავლაძღვა შენ ასე თუ ან ისე თუ პიროვნულ შეფასებას. იმიტომ კი არა, რომ ღმერთმა მასწავლა შინაგანი ესეთი განცდა მაქვს და არა, ძალიან ბევრი მრევლში ძალიან ღირსეული და კარგი ადამიანი, მას არ მიჯნავ, მაგრამ ყველაზე მეტად თვალში საცემია, როცა რელიგიის სახელით გაშმაგებით ილანძღებიან. არასწორი განსწავლის შედეგია, მას 90-იან წლებიდან დაიწყო ეს ყველაფერი. როდესაც ჩვენ უკვე ცოდნა არ ქონდა, ნათარგმნი არ იყო, სახარებაც 99-ში დაიბეჭდა პირველი ბიბლია ქართულ ენად. მე 80-ში ვერწმუნე, რუსული ბიბლია იყო, სად იყო ქართული. 82-ში სტოკჰოლმმა დაბეჭდა ქართული ბიბლია და პირდაპირ დაძდებდნენ იმით, რა ქვია, ანადგურებდნენ სტოკჰოლმის ბიბლია სატანური არის. თანამედროვე ქართულზე იყო, შეიძლება თარგმანი იმდენად ძლიერი არ იყო, მაგრამ რაღაცას მაინც ვიგებდი. ხო და პირდაპირ ფანატიკოსი მართლმადებლები მაშინ იყო მთელი ის ჭირი, რომ სტოკჰოლმის ბიბლია იყო საშინელება. არაფერ რახან ევროპაში ითარგმნა. აი ეს მოყვა დღემდე თითქმის. და გარეგნულ იმან გადაფარა და არსი დარჩა ფორმამ გადაფარა შინაარსი. გადავა ეს ყველაფერი დარწმუნებული. ქრისტე არის მარადიული აწყო. როგორც ის რელიგიად იქცევა, იკვდება უკვე. ყველა რელიგიაზე უარესია და მაგიტომ არის ქრისტიანები, მართლმადიდებლები, რომლებიც ამას არ ხედავენ, რელიგიურები არიან, თან ვითომ თავისუფლები და ყველა ის მუსულმანი, კემაის თავის რელიგიის ერთგულია, იეhovას მოწვე. მე ვიყავი ერთი წელი, კაცო ზეპირადის ის ყველაფერი სახარება თავისი, ყველამ მარტო მართლმადიდებლმა არ იცის, კითხე მართლმადიდებელი და 10-დან 9 თუ იცის მწამსი. 10-დან 9 იცის? არ იცის. არ იცის. არ ნათლობისას კითხეთ, აბა ნათლიებს ვინმე თუ იცის წამსი, არ ამაში თუ ერკვევია, იმიტომ თავი ქუჩიდან ჩვენ გავგმართ მართლმადიდებლები. ეს მუსილებ, ავტომატურად ეს დაიწყო 90-იან წლებში და ყველა წარწმდება. ყველა სატანის ეს მაშინ ხო ევროპასაც უპირისპირდებოდით, აქ რო ახალი წყობა ჩვენ ხო იდეოლოგია არ ქონდა, მართლმადიდებლობა გახდა იდეოლოგია და ეს ინერცია დღემდე მოდის. სულ მართლმადიდებელი ასე იყო გაუმართლა. ეს იმიჯი გახდა.
წესი უნდა აუგო მთელი ბრძოლა მიდის იმაზე რომ წესი აუგო თუ არ თითქოს წესის აგებაზე იყო ცხოვრება დამოკიდებული და ამ დროს ჩვენ სასულიერო პირებიც უკვე ძალიან დიდი მაშინაა რომ ჩემზეა დამოკიდებული ადამიანის ნათლობისაც მე ვაცხოვნებ გარდაცვალებისა მე ამის გაზინება არ გინდა კაცო და რევლიც სამწუხარო დასია მაგრამ ახლა ეს ძველი ის გადადის მართლმადიდებლობა უკდავია მართლმადიდებლობა არის აგებული ჭეშმარიტად მართლა შვიდსოფლიო კრებაზე რომ დღემდე მოიტანა აი ეს ზუსტად ქრისტეს ჭეშმარიტი კაცი და ჭეშმარიტი ღმერთი ამას შეაკვდნენ რომ თუ კი მიწაზე ფეხი არ გიდგას შენ არაფერი არ ნოლი ხარ თუ კი ზეცაზე ხარ მაშინაც არაფერი არ ხარ შენ უნდა გაამთლიანო აქ ეს ორი წიკია ჭეშმარიტი ადამიანი ჭეშმარიტი ღმერთი ამიტომ არის რომ ამისკენ მივდივართ ჩვენ და ეს არის ჩვენი მართლმადიდებლობა ეს უნდა დავიცვა და გარეგნული ახლა იქნება და გავა ეს წყალი წავლენ და წამული ამიტომ ჩვენ რო ახლა ბრძოლა და მე პირადად აი ესეთების ჩემ თავსაც უნდა ვებრძოლო მეც არას ვყოფილები თავარია რომ ვექტორი კონდეს სწორი კონცეფცია კონდეს სწორი და ნელ-ნელა რეალიზაცია ხორცი შევასხოთ ყველა მერთად არა კი ნამდვილად ეხლა შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ ნახეთ მე რა მაინტერესებს აი რატომ არის რომ ქალს რომელსაც აი სიტყვაზე შეიძლება ეცვას აი სულ დღემდე განიხილება აი ეცვას დაუშვათ არ ვიცი ზოგჯერ მოკლე კაბა ზოგჯერ დეკოლტე ეს რა ითვლება რომ არის გამომწვევი მე ესეთი კითხვა მაქვს ეს რას ნიშნავს დეკოლტე მოკლე კაბა და ამ შემდეგ ეს არის რომ ანუ ქალი ხას უსვამს თავის სექსუალობას ხო აი ეს სექსუალობაზე და სექსუალობის გამოხატვა რატო აშინებს ასე ადამიანს და ამ მორწმუნეობის მანტია ვისაც აქვს მოხოვული მით უმეტეს მათ რატო აშინებთ ამაში რამე არაბუნებრივია სექსუალურ ენერგიაში იმიტომ რომ ხა ჩვენ ვიცით დიდათ ის ფროიდის ცოდნა არ უნდა მაგას და დიდი ფსიქოლოგობა რომ ჩვენი საწყისი ძირეული ენერგია არის სექსუალური ენერგია და რატო იწევს ამდენ ნებათაღელვას მოდი ეკეთე დავიწყოთ ჯერ სექსუალურობა ავტომატურად საქართველოში როგორც კი ამ სიტყვას იტყვი იმ წუთას ის დაბალი დონის მდგომარეობას სინამდვილეში აი მეცაც გეტყვი სექსუალურობის ტერმინი არის ებრაულში არის ზივუგ ბერძნულში არის კინონია და ეს აღინიშნება ადამიანის და ღმერთთან ღმერთი შეიცნობს ჭეშმარიტებას და იგივე ადამიან ევა შეიცნო ნახე და ამ შემთხვევაში აი ესე როცა ამას ვამბობთ ქრისტიანობა ამბობს რომ ბავშვობა წარმართობა იყო როცა სექსუალურობა იყო გარეგნული ფიზიკურში ვავლენდით ყველაფერს სილამაზე და არაფერი აკრძალული არ იყო ხო მთლიანად ეს მიშვებული იყო მაგრამ დგება დიდობა უკვე აი როგორ პატარა ბავშვი ფეხსაჯში დადის რაღაცები დიდი დაგედა მე უკვე უბრალოდ სულ სიცხვილია შენ დიდი გოგო ხარ უკვე წიგნი უნდა იყო ეს სულაც არ არის ცუდი აკრძალვა კი არ ხდება არამედ უფრო მაღალ დონეზე გადასვლა ხდება უმჯობესისკენ რა არის უმჯობესი პავლე ამბობს რომ თქვენი სიმშვენიერეო ქალებს ეუბნება ანუ კი არ უგზავნებთ ფერუმარს და რას ამბობს ადამიანმა თუ არ დაასრულა თავისი სხეული მუდმივად მაგეზდება ჭხილები ამაში დატოვებ ჭხილები დატოვეთ დატოვებ ყველაფერი აბა როგორ რას მიიღება გასას და ეს ფერუმარი თუ ქალს უხდება ქებათაკება წაიკითხე გაგიჟდები როგორ არის ქალი თავის საყურეებით სილამაზეებით საცხებლებით ერთს რამდენი ხა ერთი წელი უსვამდი ნერსაცხებლები ეს ამაზე კი არა ლაპარაკი აქ არის ლაპარაკი რა რაზე აპელირებს შენი საუკეთესო რა გამოგა გარე რომელს ემსახურება გარეგნული და შიგნით სიცარიელე თუ შინაგანის გარეგნული გამოხატულება შენია დიახ ხო ანუ შინაგანი მაგას როცა დარღვეული ორივე უკიდურესობა მეთანხმები ისიც არ ვარ გარო სულ ადამიანი მოწმდება და არა მაგრამ არ გამოჩნდე გოგო ის რას იცი ქალი სილამაზე ჩვენ ხო ვამბობთ სილამაზე მართლა ის არის დახატული წარბები როგორაც გინდა შეიქმნი ახლა მე და ეგრე მან არ თქვა ჯულიეტა ჯული რობერტ ზუსტად საცხალ რა გინდა ორის ვიმახე ვიყო ჭაღარა კაცო 70 წლის ვარ თუ და რატო არის სიცხვილე მაინც და მაინც ეს ლამაზია ვისაც როგორ უნდა რაღაცა ხო და ზედმეტად აფიშირება გარე მეორე ადამიანში შენ მესიჯს რას უშვებ მე ქალი ვარ პირდაპირ მიშვების ხეული ესე იგი შენ ჩემზე უყურებ
ღმერთი და წარა ის და იმის ნიასოდე შენი გამოხედვა იცი რა ქალის ბუნება აი არანორმალურია ოდე აი ეს სილამაზე რომელიც კი არ ფარავს შინაგან სილამაზე იმის გამოკვეთას ემსახურება როგორც ჭდილი აი ეს არის დარღვეული და მაშინ არის უკვე მართლა რომ სახარებას არ იწონებს ამა თქვენი სამკაული იყოს არა გარეგდული გარეგანი შინაგანი სიმბოლოა ყველაფერი ფიზიკურში რაც გვაქვს აი მაგალითად ხელი ეს უკავშირდება საქმეებს, აი ღმერთის ხელმა შექმნა სამყარო, მართლა ასეთი ხელი ქონდა, ანუ სიმბოლოა, თვალი. ხო, აი, მაგალითად, აი ძალიან დიდი მხატვრები, ხო? სულ შიშველ ქალებს ხატავთ, რატო ის არ ქონდათ შინაგანი განცდა, უფლის როგორ არ ქონდათ და აი იმ შიშვლეში იცავდნენ იმ რაღაცას, აი ცოცხალია რო გიყურებს ის და ხო და მაგათ გეოგრაფიაში ძალიან კარგად თქვი მაგას შევთანხმდები და ორი უკიდურესობაა და თუ შევთანხმდები რომ მარტო სული და სხეული მიგდებული გაქვს და მარტო სხეულიზე ზრუნვა და სული გაქვს უკან თუმცა სინთეზი არის იდეალური. კი, აუცილებლად მე მაგიტომ მე არ მომწონს ხოლმე რომ რაღაცა შიში აქვს რომ დედა სექსუალურობის გამოვლენა არ შეიძლება სირთო და რატო არ მაგათ თუ თქვამს რომ აი რა მიზანს ემსახურება სიტყვაზე რომ აი რაღაცა ზედმეტად მოტკეცილი თუ არ ვიცი დეკოლტე აი რა მიზანს სულ ფიქრობ მიზანი რა მიზანს უნდა ემსახურებს აი მე მაგალითად ჩემი თავს მიკითხავს და ესეთი პასუხი მაქვს რომ აი მე როცა ვარ ამ განწყობაზე რომ აი ჩემს ფემინურობას დღესაც სწავლობ. ეს არ არის საკმარისი მიზეზი. რამე მიზანი უნდა მქონდეს, აუცილებლად ვიღაცას თავი მოვაწო. აი მე რაც მომცა სამყარომ უფალმა რესურსი, აი მომწონს დღესასწაულობ, რა მაგარია რომ ხალი ვარ. კაცმა თავისი მასკულინობა დღესასწაულოს. ანუ რატო არის მიზნებზე ორიენტირებული? თუ შინაგანი შეეცდება ფილიანად ირინა. მაშინ დავიდაბა მეორე უკიდურესობაში გადავდივარ. თუ ვიღვიძებ და ამის მეტი არაფერი მიტრიალებს თავში და ინდუსტრია ამას უკეთებს ქალებს რომ შენ უნდა იყო აი ესეთი 90-60 და ამის იქით საზრუნავი არ უნდა ქონდეს ამაში ფულს აკეთებს ეს მესმის ქალის ობიექტივიზაცია მაგრამ მე ვამბობ რომ მეორე უკიდურესობა რომ მოდი დავიმალოთ და ემანდ ისო რა ქვია ეს შეიძლება კაციო აცთუნოსო და მე არ მესმის რწმენაში მყოფი კაცი თუ ქალის დეკოლტე მაცთუნა მაშინ რა ვიცი არა მესმის გასაგებია მე და შენ საერთოდ არ გვაქვს ერთადერთი არის ის რომ რა ხდება მაგრამ რას ემსახურება მიზანი რა მაქვს თუ მარტო ფრიანად ესეთი რაღაცა არის უყურახად მე დავუშვათ ქმარი რო ვიყო ახლა და ეს თუ თანხმობა მოხდა მაგრამ ახლა ცოლი თუ აუხირდება ქმარი მე როგორც მინდა ისე ვიბლი ეს მონობა კი არ არის შეთანხმება აი პირიქით რო კითხოთ მოდი ცოტა წავიკამათოთ ახლა ბოლოსკენ არ არის ეს კამათი უბრალოდ პოლემიკის რეჟიმს ჩავთო ცოტა ხან აი სიტყვაზე პირიქით აი ქალმა ცოლმა რო უთხრას ქმარს აი რაღაც შენი საქციელი ან რაღაც აი ესე ნუ მოიქცევი მე არ მომწონს აი თქვენ როგორ ფიქრობთ აი ცოლი ეუბნება ქმარს რომ აი ეს ხო უნდა გაუგოს ხო და რატო არ შეიძლება მე თუ ჩემი ცოლი მიყვარს ძალიან ბევრ რამეზე უარს ვიტყვი ჩემს პირად ეგოზე ოღონდ შენ გაგიგდი მე რო შენ გაგახარ ჩემთვის ეს არის უფრო დიდი თავისუფლება და ბედნიერება ვიდრე რომ შენ ყავდი გამწარებ თუ მიყვარხარ ახლა და სიყვარული თავის ანუ ეს მორჩილება ასე ვთქვა ცალხრივი არ უნდა იყოს გოგო თავისუფლად შეუძლია მორჩილება არა თავისუფლად მორჩილება არ შეუძლია იმიტომ რომ იჭაჭება თავისი რატო გააკ ადამიანი თავი იმის იგი დასახევი არა ამიტომ არის რომ უკიდურესობა როცა ხალი მარტო ტანსაცმელზე ორიენტი იმის იგი ვერ გადა თუ მარტო დიდი ხალი ხარ შენ ამას შენ არც არავინ არ შეგხედა სხვანაირად მე შინაგან სამყაროს დავინახო რომელიც გარეგანიდაც დასრულებულია და უკვე ყველაფერი ხა ღვთისმილება ხა აღტაცება მოდი არც აკადრებენ ასეთ კაც მაგრამ როცა აშკარად პირდაპირ გამიზნულია რომ მიიზიდოს ნუ კარგით რა ხა ის ხო აშკარა ნუ მაშინ შენ მოიმკი შენს ნაყოფ და ნუ ჩივი მაშინ რომ რა ვიცი რაღაცა მოგატყუეს თუ რაღაცა იმის რა ქვია ერთ-ერთი პოლემიკისო ერთ-ერთმა მამაკაცმა ასე ვთქვათ მითხარი აი ესე იყოფაო თავისთავად აი ქალებიო ვინცო ძალიან სექსუალურია ანუ ჭკვიანიო და რა ან ნიჭიერი ჭკვიანი და თავისი ღირებულებებით რო ფასობს აი ერთათო ესე არ ხდებოდა რატო აი მომიყვანეო მაგალითი და ძალიან ბევრი მაგალითია ამისი და პირველი რაც მომიდა იყო სოფი ლორენი ქალი რომელიც იყო სექსუალობის სიმბოლო იყო უდიდესი მსახიობი და ძალიან დიდი ეკრანული სახეები შექმნა და ძალიან მიმზიდველი ასევე რატო არ შეიძლება რომ ქალმა დაიტიოს ღირებულებაც და თავისი ფემინურებაც დღესასწაულოს ამის მივდივარ და ეს არის სრული ადამიანის ესეა
სული და სხეული ცალ-ცალკე კი არა, დაპირისპირებული კი არა. ხო, რაღაცა. აი როგორც მარწყვი რომ იმას გაჟღინთავს ტორტს რა, გაჟღინთილი და ცალ-ცალკე ვერ უნდა მოაშორა, მარილი რო გაჟღინთავს. აი ეგ არის რისკი სურნე. აი როგორც ღრუბელი რო გაჟღინთება სურნელოვანი ზეთით და ვერ დააშორებ ღრუბელ ზეთისგან. ადამიანის ბუნება ღვთაებრივით გამშოლილია, ისე რომ არ იკარგება არც ეს ისეთია. შენ გულის გულში ხო ხედავ რა არის ეს, რასაც უახლოვდება. ესეთი კითხვა მაქვს ჩაწერილი. თუ ორივე სქეს თუ უფალი იტევს, როგორც თქვით, ამაზე უკვე მიპასუხეთ, რომ ორივე სქეს იტევს რა, ქალის საწყისია და კაცის საწყისიც, ასე ვთქვათ, ხო? რატო ვეძახით ჩვენ მამა ღმერთს? ეს როგორ? მომისმენი. პოლიტიკაში ვარგათა მიყვანა. არა, მაგრამ კითხვა. მაშინ დუბილის უფლებას ავიღებდი საერთოდ პროტესტის ნიშნად. დუბილის უფლება არასდროს არ გამოუყენებია. გეგმა ხო არა გაგჭადებული თუ არა და გამშურდები, იცოდი ვერ შემიყვანა. არა, მართლა მაინტერესებს გულწრფელად, გულწრფელად გაინტერესებს. ქალის საწყისია, ჯერ საერთოდ მე ვერც წარმომიდგენია ღმერთს რო სქესია, რა გქონია სქესის მიღმა არის. ხო ესეა? ჯერეთი მე უფრო მეტად გეტყვი. საერთოდ აი აგრძელულია ღმერთზე რამე ატრიბუტის თქმა. ხო, რა ესეთია. აი თქვია ჩვენ დიდი მამებს ამბობენ რომ ღმერთი უფრო ის არის რაც არ არის, ვიდრე ის რაც თუ და დიდია ღმერთი, ძლიერია ღმერთი, ყოველი შემძლეა ღმერთი. ხო, რაც ალიმიტია. ერთადერთი განმარტება პირდაპირ ეპიტელი რომელიც ღმერთს მიეწერება პირდაპირ მნიშვნელობით, ესეა იოანეს სახარებაზე ღმერთი არის სიყვარული. ერთადერთი. აი ეს მოიცავს ყველა. ახლა რაც ეხება მამა ამ შემთხვევაში უყურე მამა ეს უკვე სიმბოლოში გადადის ყველაფერი მოდი ეს ფიზიკური მამა და ფიზიკური დედიდან დავიწყოთ რა არის რა ასპექტია მამა ხო და რა არის დედა არის მატერიალიზაციას აკეთებს ეს არის იდეა ანუ მამა როგორც პირველი იდეა პირველი საწყისი რომელსაც ფორმა ასი არ შეიძლება არაფერი მასზე თქმა თორე ყველა განსაზღვრება მას აკნინებს განსაზღვრება საზღვრებს უდებს ის უსაზღვროა შესაბამისად მის შინაგანზე რა არის თვითონ ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ მხოლოდ გამოვლენილი სამყაროთი ქრისტემ ეს იყო მატერია და სახარებაში წერია ღმერთზე შეგვიძლია რაღაცები ვიცოდეთ მის ძალაზე მის გონიერებაზე მის სიყვარულზე თუნდაც რომ ლამაზია ვარდი მარტო ლამაზი კი არ არის კაცო ისეთი ფორმა აქვს მარტო ფორმა კი არის სურნელი აქვს მარტო ამრავლდება უამრავ ამის შედეგ რომ ხედავ ამას აქედან მე შემიძლია ავიდე მის პირველ მიზეზზე რომ დაახლოებ ქრისტეში ერთ-ერთზე გაცხადდა. ქრისტეში გაცხადდა. ამიტომ ხო გითხარი. არის იმიტომ რომ იდეაა. იდეა პირველ რომელზედაც ჩვენ ფორმას ვერ ვაძლევთ. უფორმოა, ხო? ფორმას ასებს მატერია უკვე. ნახეთ, მამაც ასე არ არის, უფორმო მარცვალი რაღაცა ესა და დედა უკვე ამას სხვათა შესაბამისი მარტო უტრირება თუ არა, მაგრამ დედა მადედებელ დედა ადედებს, ანუ ასკედებს, მატერიალიზაციას უკვე სადღაც ემთხვევა, არ ვიცი, ხა ის შემთხვევით არ ემთხვევა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში. ახლა ქრისტეში, ვინც ქრისტეში ახალი ქმნილებაა. არ არის უკვე არც იუდეველი, არც ელინი, არც სკვითი, არც ბარბაროსი, არც ქალი, არც კაცი. ერთი სულია ქრისტეში. ნახე რას გეუბნება. უკვე არსზეა ლაპარაკი. ეს მე რომ მაქვს ეს ახლა მამაკაცური პირდა ბიოქიმიური ჩამომეშლება იქ რა რჩება? რის ფორმი ეს ყალიბია, ყალიბი არის თიხის ჭურჭელში ვცხოვრობ, რომ აღმატებული დიდება ჩვენ არის ღმერთს მიეწერა, როცა ჩამოიშლება, იქ რა ჩამოყალიბდა, ის უკვე მამაკაცობის და ქალურობის და მამაკაცობის მიღმა, მთლიანი არსი გონისა და გულის მთლიანობა, ეს უკვე სიმბოლიკა აქვს ეს სხეულებში რაც არის. რატო გკითხეთ, იცი კი, ძალიან ბევრი გამსმენია ხა, ჩვენ მეინსტრიმზე გავდივართ და ასე ვთქვათ, საშუალო სტატისტიკურ მაყურებელს ძალიან ბევრი გამსმენია, რომ აი ღმერთი კაცია, მამა ღმერთია, აბა ეს ანუ რაღაცა ზემოდან ყურება ქალების აქედანაც მოდის. მე ახლა დაშიდებული ვარ ის კი არა ჩვენ სულ ასე გვაშინებდა, საზოგადოებრივ გარეკანზე ეწერა წვერებიანი კაცი, რომელიც ესე რუჩნო ესეძახდა ჩვენ დრო თუ გახსოვს ახლა არ არის ეგა, მანქანები რო არის ქოგო და აი ესე უჭირავს, აი ეს და დედამიწა და სამყაროს ატრიალებს და ჰაჰა თუ ჩვენ გვიჯეროდა. მე როცა ფიძე უარი ვთქვი საბჭოთა ფიძე 1980 არის მოგისმენთ რო წარმოგიდგენ 1980 წელი ეს არის საბჭოთა კავშირის წინამდე წასვლა. ღმერთი სიგიჟე იყო მაშინ, კაცო ამ ფსიქიატრულში უშვებდნენ ადამიანს ან რაღაცა ჩამორჩენილი იყო და როცა პირდაპირ უთხარი მაიორი იყო ებრაელი რომ მეთქი არ მივიღებ ის მე რა ქვია რელიგიური რუსულად პარელიგიოს უბეჯდენას
აი ეს რამდენი პირი დააფჩინა ნახე რა მომაკვდინებელი არგუმენტი მითხრა Вы Юрий Гагарин космосе было никакого богаче там не видя. Раз не лапаргебию, агера Юрий Гагарин. Раз сам был рахмерти, шесулер харо. Кепицеби, თელი საბჭოთა კავშირი, მარქსიზმ-ლენინის ინსტიტუტიდან დაწყებული მე მკითხე, ამ ხელას სქელი ჭიდებით მეცნიერული კომუნიზმი ამტკიცებდა. მეცნიერება ეს არ არის კონცეფცია, იდეოლოგია. მეცნიერება ღმერთი რო არ არის მეცნიერება ეს ისეთნაირად იყო მიღებული კაციშვილ კითხვაც კი არ უჩნდებოდა აბსურდია გაგარინ ეგერ არის რა ღმერთი ის ღმერთი გაგარინს კოსმოსში უნდა ენახა ღმერთი მაგას წარმოდგე კოსმოსში იყო და ახლა იქ რო კურმარი ხლებსოლი და არ გამოიგება ღმერთი და ანგელოზება არიათოს კარავაირო ჯარაგოიურატი რამდენი წლის მერე ჩვენთან მოხვედი ინები და მიხარია მოგზანდით და აგერ აბობხდა სახურავზე სხვენზე 200 მეტროში და სამყარო აი როგორ მოდელია მატერიალისტური ამიტომ ყველაფერი აი ესო ამბობს და კვანტური ფიზიკას მოდი თუ უკეთ თვალი შენი ბოროტია თელი სხეული ანუ სამყარო ბოროტია ახლა ბოროტი რა არის სიტყვა ბოროტი რომ თითქოს გვეშინია არსი არა აქ არსი ბოროტება უმციფრობა უგუნურება ბავშვი ბოროტია ბავშვი აჰა ეგოცენტრულობა ბოროტია უგუნური ბავშვია მესამე გრილში ბავშვი ეძახეს სიბორო შესულელო სიყვარული ეს როგორ დაიჯერეთ შესულელო ანუ შენი ხედვა არასუყოფილია თავიდანვე და შენ რაც გეძლევა ეს ისეთია როგორც შეხედავ და ამიტომ ეს არ არის სრული ხედვა ამიტომ და გაიზარდო ამიტომ არის ეს რუსთაველიცა უცები მოსრი ცოდნეტა ცოდნამა გააფართო ეს ყველაფერი ამიტომ ბოროტებას კი არის ებრძვია ეს მოკლე ხედვა ეს ბოროტება აი ეს ხოდა დაპირისპირება ბოროტის და კეთილის უპირისპირდა ის შენ აძილერებ რატო გეტყვი იმიტომ რომ თელი სამყაროში მხოლოდ ერთი ღმერთია. სხვა გამოვლენები არის ამ ღმერთის ვერ გაგებით გამოწვეული ჩემი სისტემები და ამ სისტემებიდან მე ცხოვრების წესების სიმკვრივეები რაც კი არსებობს. მას არსებობა თავისთავში არ აქვს. ამიტომ სანამ ჩვენ ძალას ვანიჭებთ და ვებძვით რაღაცას ჩვენ მას ვაძილიერებთ და მუდმივად აი ბოროტი და კეთილი ბრძვიან. აბა იმას კითხე, ვინ არის ბოროტი? შენ კი ამბობ ახლა რუსეთი რო ამბობ მე კეთილი ვარ, უკრაინა ბოროტია, მოდი. აბა უკრაინაც კითხე, ვინ არის ბოროტი? ორჯერ მეტად გეტყვის რომ რუსია ვერაფრით ვერ დაუმტკიცებ, ვერაფრ. სინამდვილეში ორივე მოტყუებულია. იმიტომ რომ ქრისტეს ცნებას გადავედით და გრჩება პოლიტიკა. და აი აქ არის ჯახები რომ ამიტომ სანამ ჩვენ ამას არ მიხვდებით რომ მიღმაწავად ამ ყველაფრის კონცეფციები ეს ყველაფერი ამოწვავს ეს ტვინი, ამას ღმერთი ვერ მოითხოვს. ეს არის აპოკალიფსის ზუსტად ფარდის გადაწევა. მთელი ეს პოლიტიკური სისტემები და რელიგიური სისტემები ერთად არის შეკრული, აბკი არის შექმნილი და აქ არის მთელი კაცობრიობი ფარდი. აი ახლა არის ბომბავენ აგერ ირანს და მთელი ამბავი. სანამ ქრისტე ამბობ მოცემული მაქვს მთელი ძალაუფლება ზეცაზე და მიწაზე. მთელი აზია, არაბეთი თუ პირველი ქრისტიანული ქვეყნები იყო, ყველგან დათესილია. ამოდის ცალთასასრულებელი ამოდის აი გაზაფხული ახლა ნახე ადრე გაზაფხული როგორ ებზვის ჩვენთან მახათაზე ახლა თოვლია მაგრამ ვერ მოერევა გამოეპარება გააჩერე აბა მიდი გაზაფხული მიდი გადასკოჩე ხეები კვირტები რო არ გამოვლინდა ზამთარი რო ეცადო აბა ვერაფერი იმიტომ ის ამოდის ის არც ებზვის ზამთარს მისი ჟამი დადგა როგორ შეიძლება კაცობრიობას ჟამი არ დაუდგეს სიყვარული აბა ამისთვის გავჩდით რომ ჩვენ 24 საათი ამ მომებდა რაღაც წილების გაყოფა და ფულების გაუხსხა ეს არის ქრისტეს შენი დამსახურება ამიტომ ეწამე შენ რომ პუტინს სანთელი ჭეროდა და წერთა აღრიცხვა შენი სახელით ყოფილიყო და ყვაყოფილი ხარ ოჩახში ეს აბსურდია ხო მეოცემული მაქვს თელი ძალაუფლება ზეცაზე და მიწაზე მიწაზე ნიშნავს რომ ზეცა იმიტომ არ წავიდა ის იერუსალიმში მეფე იმიტომ მაშინ დიქტატორი უნდა ყოფილიყო იმიტომ ხალხი გულქვაა და პოლიტიკური ლიდერი უნდა ყოფილიყო ამიტომ არაპატია მაგრამ ის არის გულების ლიდერი ამას უკვე დრო უნდა დამწიფებას ის მოქმედებს შენს გულში ჩემს გულში უჩინა ქრისტეს სიცოცხლეა სიყვარულია წყაროა ჩვენი არსები მკვებავი ის არ არის რელიგიური ლიდერი ან რაღაცა მოდელი ან ერთ-ერთი გურუ და უამრავი სახელებს ამბობს ის არის კაცობრიობის კუდრეთი დაღდგომა ჩემი გაღვიძება ჩემი გონსმოსლა მე შენთანაც ვიტყვი ამას აი ჩვენ 64-დან დავკარგეთ ღმერთთან დიალოგი 64 ქრისტეა ის დავკარგე მე ჩემი სიცოცხლე დავკარგე და უკვე ვხეტიალო
და უკვე წუთი სოფლის მონობაში რო ვარ და გავაიგივე ჩემი თავის ხეულთან უკვე არაქათიმა გამოსილი ძლივს გამახსული ამას თუ სიცოცხლე ქვია რომ კარგი ხელფასი რო გაგდა შვილები კარგად არის ბაჟი ცხოველი გჯობია შვილების და მეტი არა ხარ ამისთვის მოხვედი შესანამ ამ ამბოხის კითხვას არ დასწრებ შენ მონობი ვერ გამოხვა ამ დროს შენთან მოდიან და უშუალოდ შენ უფლისწული იყავიან პრინცესა დაკარგული და სადღაც ხარ დაგავიწყდა და პროფილის სურათს გაშვერებე შენი უფლისწულობის ან დედოფლობის აი ვინახარ იესო არის შენი თავის გახსენება შენ იმაში შენ თავს პოულობ და მე სული წმიდა მოდის ქრისტე თვითონ შენში ქრისტეს კი არ არის ვინც 2000 წლის წინ იყო ლიდერი რომლის ნაწერებს კითხულობ მე შეცდომა ქრისტეს სახარება არ დაუტოვებია სახარების კანონი რომც არ ყოფილიყო ქრისტე მაინც მოვიდა და ეკლესია ადამიანები დატოვა მან თავის სიყვარულის სავსე ტაძრები იმისინი ამოწმებენ ქრისტეს და არა სახარების სიტყვა სახარება ამართავს ჩემს იმას და მე მამების მოძღვრება ამას რო არ გადავზე მაგრამ მე ვარ აქ პირველ მე მოვდი მაშინ რა გამოდის ქრისტეს მოსვლა ჩემი მოსვლა ყოფილა ჩემში მოდი მე ვარ მისი სიმკვახე მე ვარ მისი არასრულყოფილება სამყაროა მისი არასრულყოფილება და არასრულყოფილება აუცილებლად გადავა სრულყოფილების სრულყოფილება ჩვენი ამბიცია არ არის ჩვენი სისრულეა ჩვენი მოვალეობაა ბასილი დიდი პირდაპირ ამბობს ნაბრძანები აქვს ადამიანს ღმერთი გახდეთ და ნუ შეგეშინდებათ აი ესეც მონური ტვინის შედეგი ხო მერთი მამა გურამ როგორ ვკლავთ ღმერთი რომ ეს ისეთია საზავთოს მარცვალება თქო მე როგორ კაცო 20 კილოიან წითელ საზავთო როგორ გადავიქცევ არაფერს არ გავა რა შავი მასა და რატო არ არის ჩადებული შენში ის სიყვარული სიცოცხლე რომელიც ფორმას მიისებს შენგან აი ეს გაჩუქა ღმერთმა იმიტომ შენ სხეულში უნდა მოსულიყო ის მადლი რომ შენ განეხტო შენც ქონოდა სიცოცხლე მატერია თუ არ გამოიყოფოდი ეს ქმნადობა არ შედგებოდა ეს შენი ქმნადობის ისტორია პირადად შენი არა ზოგადად კაცობრიობი პირადად შენი როცა ასეთ ადამიანთა გაღვიძება კრიტიკულ მასას მიაღწევ იმ წუთას ეს ძალაუფლებაში გამოვლიდა პოლიტიკური სისტემების რელიგიური ტრადიციული ადგილი არ დარჩება ეს მოდის ქვევიდან ამას ვერაფერ ვერ გააჩერებს ეს თუ არ არის მაშინ რა არის მეორე ალტერნატივა მითხრა მილიონი წლის მერე რომ ზეჩაქრება და აქედანვე დავიწყო ჩვენი შვილების აღზრდა ამისთვის გიხარია გაზდი ამისთვის შვილებს შენ შვილო ჩემო ნუ გეშინია შენი იმას მე ვიცინე იმან რო დარეგა კაცმა მარტში რო დარეგა დერმატოლოგთან და ოქტომბერში მიღება და მე თუ ვერა ჩემი შთამომავლობა აღარ მიდა ჩემი შთამ არ გავსდი ასე შთამომავლობას მე არ გავაჩენ შვილს რომ მილიონი წლის მერე მისმა შთამომავლობამ ზერო ჩაქრება ახალ პლანეტაზე გადავიდეს აი ეს გვაზრებენ ევოლუციონისტები და მატერიალისტები ამ კონცეფციით რას გვიტოვებენ მეტი რისთვის ვაჩენ შვილებს გოგო სად მიდიხარ ის ევოლუცია რომ ძალიან მაგარია და ეხლა მე მაგიტომ მომწონს თქვენი საუბარი და ქრისტე იმიტომ აი ამ მართლა სიყვარულის გამოცდილებას იძლევა და ეგ არის ჩემთვის ის რაც არის ღირებული და რასაც ამბობთ ვერ რა განსამიჩნდება იცი დამტკიცება არ უნდა ანუ გეთახმებით და რატო არ ვიცი ეგრეა და მეორეს გეტყვი თუ ნამდვილი ეს ნამდვილი ესე იგი რაც ზევით არის არა ნამდვილი თუ ყალბი ასეთი ძლავრად ჩანს ნამდვილი როგორ შეიძლება არ იყოს და არ გამოჩნდეს მოდი ეს ელი გლეხურად ვიკითხო თუ განგება უშვებ რომ ამ ბოროტებას რა დღეს დედამიწაზე და საცხალი დედამიწაზე ულამაზესი რამდენი შესაძლებლობით გატენილი შიგნით გარეთ აი ესე სათარეშოა და მესამე მსოფლიო ომამდე მიყვანი რისთვის იბრძვია ამას თუ განგება უშვებ შენ როგორ ფიქრობ მეორე პოზიტივი არ უნდა დაუშვოს კაცო ვერ მაშინ მარტო ნეგატიური ძალა ყოფილა სამყაროში არა მე მაგის ნამდვილად 100%-ით თანხმედრა მაქვს აი ახლა ვგრძნობ რომ ან თუ ეს ვირუსი რო გამოჩნდა ერთმა ვირუსმა რამეს მაინც გავდეს თურმე არც ნახევრად ცოცხალი ყოფილა რაღაცა არ ჩანს 8 მილიარდი ადამიანი კედელთან დააყენა 100 მილიონობით ადამიანის სიცოცხლე წაიღო ნუ ახლა პლუსიც ხო მაგრამ რატო არ შეიძლება პლუს ნიშნით ვირუსი სიყვარულის ვირუსი გადაედოთ ადამიანს აი მე რომ ჭირდეს ახლა სიყვარული მაშინ აუცილებლად არ ჭირს ეთყობა ლაპარაკო არა რომ ჭირდეს გადაგიდეთ თუ გადაგიდო კარგია აშკარად გადმოდებულები სიმპტომები გამგორი ცოტა დაგემართება მოგისმიეთ აი იმ პოდკასტზე ის მთელი დღე ვიყავი აი მართლა ეს რა სიმპტომები წამოვიდა სიყვარულის ნამდვილად რომ მოგწერეთ იმ დღეს აი ნამდვილად რაღაცა ენერგეტიკა წამოიღო რამდენი კრიტიკულ მასას მე აფეთქება დაიწყო ვერაფერ ვერ გააჩერე გამორიცხული ერთი კიდე ესეთი ეს მაქვს რა ქვია კითხვა და მოსაზრება აი მე ხა როგორ აღვქვა მაგალითად იმას რომ აი რო იძახია რომ ანუ როგორც არის რომ აი მარიამმა ღვთისმშობელმა
ქალწულმა მარიამა გააჩინა ქრისტე ხო? ჩემთვის ეს ქალწული ყოველთვის რაღაცა ესე ისწავლებოდა თუ მეინსტრიმში ესე იყო რომ აი რაღაცა უცოდველობის სიმბოლო და მე ესე არ აღვქვამ და მე გეტყვით როგორ აღვქვამ რომ ჩემთვის ანუ ეს არ არის რაღაც მთავარი აქცენტი. ანუ მე ესე გავიგე რომ ეს არის ფემინური საწყისი ესე ლაპარაკი და ღმერთის პოტენციალი სჭირდება ეს ფემინური საწყისი. ანუ ფაქტობრივად ქალს რომელსაც არ ქონდა ასე ვთქვათ, ანუ კაცი კი არ დაჭირვებია იმისთვის რომ ბავშვი გაჩნდეს, არამედ ამითი ხო არ ცდილობს რელიგია თუ არ ვიცი ქრისტიანობა გითხრას რომ ღმერთის პოტენციალი ჩნდება ფემინურ საწყისში. ანუ ეს რაღაცა გამრავლების აქტი კი არ არის, ეს არის რომ ფემინურ წიაღში ჩნდება ღმერთი. ჩემთვის მაგალითად აი დედობრივი საწყისი ქალური ეს მატერია დედას შეიძლება პირდაპირ თვითონ სიტყვა მე რომ დედას ვამბობ ჩემს უკვე ყველაფერი ეგეფიცი საერთოდ არ მახსოვს არაფერი ჩემთვის არაფერია ღმერთი რომელსაც ვერ ვხედავ ვერ განვიცდი კონცეფციები მოდელები ეს გაგე მკვდარია ასეთი ღმერთი მე იესოს ეკითხებია მამა გვაჩვენებდა და საკმარისია ნახე გონება რა საკეთებ ტვინი როდის მოხვალ სულ შეჭამეს და ქალები რო არ ყოფილიყო იესო ალბათ ძალიან გაუჭირდა პირველი მის მუდმივად არიან მის უსიტყვოდ ეცვის მის პირველები მიდიან საფლავზე კაცები გაქცეულები არიან და იესოს რო ეკითხებია მამა გვაჩვენა კონცეფციას არ ეუბნება მოდელებს ტაძარში ეძებენ რამდენი ხანია ფილიპე თქვენთან ვარ და მე ვერ მიცანი ეს საყვედურით უბრუნებს ნახე რევოლუცია ირინა გძინავს მთელი სისტემები რაც აგებულია ჰეგელები თუ ტაძრები ყველაფერი არის უგუნურების შედეგი გეუბნება ეს ბიჭი 30 წლის 30 წელი ნაზარეთიდან მოსული სხეულებრივად ჩვენისთანაც სხეული ქონდა აბსოლუტურად მაგრამ მამა ყავდა იმიტომ რომ მამის ჯიშია იმიტომ რომ მამისთან მოდის უწყვეტად ჩვენს მისი კნილება ვართ მე ნახე რა უნდა გავაღიძოთ ჩვენში რომ ჩვენს გარეთ არაფერი არ არის მხოლოდ უმციფრობი და უგუნურების შექმნილია ეს წუთი სოფელი მას არსებობა არ აქვს ამიტომ გვაქვს ჩვენ გაბედულება ამიტომ დგას გოლიათის წინაშე დავითი და არიშინია განა გოლიათის წინაშე არ ედგა იესო რომის პოლიტიკური სამართალი წარმოგიდგენია დღეს ევროამერიკული სისტემა არის მისი მემკვიდრე იუდაური ტაძარი სოლომონის და მის ნანგრევებზე აგებული მეორე ტაძარი ფარისევლების სექტა თუ უგანათლებული სიმწიგნო ყველა მოცემულობა როგორც დღეს არის სახეზია და ერთი პიროვნება დგას ცალკე სისტემის გარეთ ის ხო ჯერ გავიდა სისტემა რომელიც ყულზე აშენებული და ვინც აქ ცხოვრობს იმათ უკვე ერთადერთი რეალობა ეს გონია იესო გეუბნება რომ აი ამ ყველაფრის მიღმა არის სხვა რეალობა ანტირეალობა რომელიც აქედან არ ამოდის ეს არის კვანტური ნახტომი ესე უხეშად რო თქვა და ამ პიროვნებით უპირისპირ სისტემა ჩამოშალა თავის თავში და იმიტომ რომ ცხადია ესე რო თქვი იმდენად მარტივია რომ ტკიცება იმიტომ ყოფნა იესო ეს კიდე არ ყოფნაზე აგებული ანუ ნაკლებობაზე სისტემები ამიტომ ის პირველ ვექტორს გიჩვენებს საით უნდა წახვიდეს შენ ეს შენის მესიჯია სადეძებო მამა სადეძებო ღმერთი სადეძებო ადამიანებში გეუბნება პირდაპირ მეორედ მოსვიცი მე რომ მოვალო გავყოფ ხებს ხრებადსგანო და რა საბაბ მოდი ჩემთან დაიმკვიდრე სამოდამო სასუფევი რომელიც შიოდა და მაჭამეთო წყუროდა და დამალევინეთო მიუსაფარი ვიყავი ასე როდის გნახეთო და როგორც ეს გავუკეთეთ ჩემ მცირე ძმათაგან მე გამიგეთ ესე იგი იესოა ყველგან მიფონი ადამიანის გარეთ ღმერთი არ არის ადამიანის გარეთ ყოფილი ღმერთი შემდგომ მკვდარია ნოლია შემდგომ დაამტკიცე თუ არ მაწყობს არ მაინტერესებს არ მინდა ის რომელსაც უნდა ვიმჟელო რომელსაც შორიდან უნდა ვეკანკალო რომელსაც თაყვან უნდა ვცე თუნდაც რომლის ხატებს ვემთხიო თუ კი მე გულში არ ამყვა ხატებს იმიტომ ის მეხმარება მე რომ ხატსურა ის დამხმარია ჩემთვის და არა ის რომ მას მიემართება თაყვანისემით მე ვიღებ მად რომ ჩემში აღმოაჩენის მართ რაც გულში ყავდა და რითაც ისინი დიდები იყვნენ მაგიტომ არის ეს თაყვანი ჩვენი პრობლემა არის ამ თაყვანის მას შევჩებით და ერთი აი ხა ძალიან საინტერესოს გეტყვი სხვათა შორის აი ჩვენ გვაქვს ეს სიტყვა სასაული იესო რო სასაულებს აკეთებდა და ჩვენ მთელი მართლმადიდებლები აქტუალებული ვართ ახლა რომ ის მიდანები სასაულებს აკეთებს სულ წარსულში გადაგვაქვს სულ ვიღაცები კარგები იქით იყვნენ სულ ყველაფერი ჩვენ გარეთ ხდება ჩვენთან ახლა არაფერი არ ხდება ყველაფერი ან მომავალში მოხდება დიდი ადამიანები დიდი წმინდა სულ ამას გვასწავლ
ჯუ პატარა ბავშვით კითხულობ, იესო დიდი წმინდანებისთვის მოვიდა, ახაც არ ყოფილა საშველი მაშინ და ჩვენ მე ვინ ვარ მაშინ უფალო. კაი ეს არის ეს არის. ამდენ თელი მოძღვრება ქრისტესი პირიქით გეუგრებანი, სულ გეუგრება გაბედვინებს, რომ ილიას შენის თანაკაცი იყო. ჩემი მორწმუნე ჩემზე მეც საქმეებს გააკეთებ. მე და მამა ერთი ვართ, როგორც მე და თქვენ ვართ ერთი, მე თქვენში სულ იმას ათანაბ. როგორც მე ვარ თქვენი, მე და თქვენ ერთი ვართ. უთხარი ჩემ ძმებს, მივდივარ ჩემს მამასთან და თქვენს მამასთან, ჩემს ღმერთთან და თქვენ ღმერთთან. თანაძე ხარ უკვე. ის პირშვა შენ თავის იმაზე აყავ. შესაბამისად მთელი პრობლემა დაიწყო იქიდან, როცა ჩვენ სასწაული გავიგეთ ისე რომ ეს რაღაცა განსაკუთრებული მოვლენა ეს ერთეულებთან ხდება და დაგვავიწყდა რომ სასწაული სიტყვა ნიშნავს ქართულად სასწაულს. ეს ყველა ენებზე ასეა. სასწაულად ეს უზისო წილი, ანუ მინიშნება, ნიშა. ანუ სასწაულზე პირიქი არ უნდა დააფშირო, რაქნა და ტაში უკრა და მე რაღაცა გააღრესო, იგივე გააკეთო შედ ეს გავიწყდება. ახლა ერთ მაგალითი რო ვთქვა, აი დავუშვათ მე ვარ ცეკვის მასწავლებელი. და მოვედი სოფელში რომ ვასწავლო ბავშვებს ცეკვა. კლუბში მოვედი და გავაკეთე ილეთები რომ დავაინტერესო ან კარატეს მასწავლებელი ხო და დაიწყო ახთოვანება, მაგრამ რა დაიწყო? ტაში, სელფების გადაღება, ფოტოები, ოთახები მოფინე, მთელი სოფელი ლაპარაკობს რაქნა. და რა მერე, ეს კაცი იყურება და ეს იყო იმისთვის რომ გააკეთო შედ იესო, რაქნა იესო გააკეთა და რატო გააკეთა, რომ ის გარეთ გავიტანოთ ჩვენგან, თუ იგივე მოხდეს ჩვენში რაც მან გააკეთა, ვისწავლოთ ეს ყველაფერი. ის იმიტომ მოვიდა როგორც პირველი ჩვენი ადამიანურ ბუნებაში, რომ დაკარგული ის გაგვაბედინოს მიახლოება იმასთან, რაც დავკარგე და ვერ ბედა. ამიტომ პირველი ყოველთვის ვინც ქრისტესგან იღებდა კურნებას იყო ის ვინც გაბედავდა გადაელახა ტრადიციისგან რელიგიისგან შეზღუდული თავისი სტატუსი და გადაუარი ეთქვა თუ ეს ძალა არ ქონდა გიოსო კტესტავდა მაშინ ვერ გშველიდა მოდის გაბედავ თუ არა წაართვა თავი იმას შენს პატრონს რომელიც გაკონტროლებს გეუბნება რომ შენ არ გაგუფლება რომ გამოყო თავი იგივე დღეშია დღეს ბრეული ჩემთან მოდიან და მეუბნებიან პირველად მოდის მოკანკალ და ძლივს რაღაცა ჩემს პოდკასტს მოусმინა სიცოცხლის იმედი გაუჩნდა მთელი ცხოვრება რომ გარბოდა საწყალი და ამ დროს მოდის და მე ღირსი არა ვარო ვეზი არა და ზიარება ნიშნავს ქრისტეს შეეხო ამიტომ მე ხები რომ მე მოვკვდები რომ არ შეგეხოში და ამას დამსახურება უნდა აქ შეიძლება ის დაიმსახურო სიცოცხლე ეს ხო მადლია იესო იმიტომ მოდის რომ კვდება იმისგან კვდება რომ მიმღები არ არის ყველა თავის იმას უყურე და ვერ ხედავე ამიტომ ის ქალი რა შეეხო ეს სიზდიდარი დედაკაცი ხო იცი აი 12 წელი სიზდიდარი დედაკაცი იტანჯებოდა ოთახში იყო ჩაკეტილი მან უფლება არ ქონდა ტრადიციის მიხედვით რომ რაღაცა ბინძური ხარ რომ გაერიო ხალხში და იჯექი იქ და აღესრულები იქ მორჩა ჩვენი ყველა ცხოვრება ასე არ არის არაფერი კარგი არ არის შევეჩვით იმას რომ ოჯახი ცოლი შვილი იქით რა და აი ეს ჩემი ცხოვრება მიმაგ და დამთავრდება ამდენ დიდი სიხარულის ატარებს ყველა არ შეიძლება ბავშვები და ძალიან დიდი გამოუთქმელობასაც ადამიანურში ვერც არ შეიძლება თქო იმიტომ ამით ვარ ჩვენ და ეს არის 60 სწორა არ შეგეშინე შენ ის ხარ ხო წუთისოფელი სიობს ამასთან გაგაიგოს თავი და ის ტყუილია უგეუბნ და ვისაც ეს ხსოვნა გაწყვეტილია სამწუხაროდ ის ვერ მოდიოდა ის ვერ ბედავდა იმიტომ რომ დადრგუნული იყო თავის სოციალისტური მდგომარეობით დატეხა ბოლომდე მაგრამ ვისაც მოქონდა მიუხედავად იმისა სოციალურად გატეხილი იყო აი ეს დედაკაცი ქანანელი დედაკაცი სამარიტელი დედაკაცი სულ ესეთი მარგინალები ის სონარვა იესოში ხედავდა თავის გახსენება ის ელოდა მთელი ცხოვრება რომ გამოჩნდებოდა ეს ბზერა გამოჩნდებოდა ეს თვალი ელოდა სული ელის მოწყვეტილი არა და როგორც იესოზე გაიგო ამ ქალმა ყველაფერს არღვევს გამოდის სახლიდან ეხება ყველა და ოღონდ იმდენიც მე არ ქონდა რომ პირდაპირ დამდგარიგო იესოს წინაშე და ჩუმად მიეპარა უკან ნუ რა ვქნათ იესოს ხო მაგარი გაბედულება ხო ამ ხელა კაცია და ავტორიტეტი იყო მაინც მაგრამ შეეხო იმ წამსვე განიკურნა შეუწყდა სისხლი იესო მოიხედა ვინ შემეხოდა ნუ ამ ქალმა თქვა დავიღუპე ესე იგი მე დავაშავე ასე ამბობენ ჩვენთან ой სულ დაძაბულებია წყალი გადამწდა დედა რა ამბობია შენ არ იცი და მეთქი ზიარება იესოს
გაგისმსა და ტრაპეზი თავის სისხლს და სიცოცხლეს გააჭმევს, მოდი, შენი დამსახურება ის არის, რომ გადაბედა უღირსობას გაბედავ და მოხვარ და დაждები ამ ტრაპეზებზე შენთვის გაიმართა. ეს სიხარულია, მადლია, რომელსაც გააძლევ და როდესაც მე მადლი მივიღე, მეც მადლიანი ვარ, მე სხვების მიმართ. და როცა ვიმსახურებ რელიგიურად, მეც ასეთი ვარ, ვითხოვ, მე მეც ხო დავიმსახურე, აბა, არ მაპატიე, მამაო, მიქ მეტანიები გავაკეთე, დიწყალი არ დავდიე, საჭმელი არ ვჭამე და შენ ახლა რომ მოდიხარ და ეგრე სად არის და იქ გამჟელი ხდება ყველა. და აქ სასაულია. როცა იესო ეძებს ვინ შემეხო, წარმოიდგინე ახლა მე მეტროთი დავდივარ სულ ახლა და მეტროში ხალხია სულ და მე რომ ვიკითხო ვინ შემეხო, ხალხი ხო თუ არ გაგიჟდა. და აბა ესე კითხეს მოწაფე, უფალო, რას ამბო, ყველა არ გიხებითო? არა, მე ვიღაცა წმენით შემეხო. ვიგზენიო ჩემგან ძალა გავიდა, აი ნახე უფალს რა უნდა. ო დედაკაცო შენ გეძებდიო, კი არ გარიკითხავ და მე მისკდება მკერდია, ეს ხოთა ღმერთის ერთ-ერთი ატრიბუტია, სახელი ელშადაი. ებრაულად ნიშნავს სავსე მკერდის ღმერთი. და ესეთ მე ყველგან ვამბობ, ამასაკაც ვიტყვი, უფრო მეტად ვიდრე ბოჩოლას წყურია რომ ცური მოწოვოს, ძროხას დედა, ძროხას წყურია რომ ბოჩოლა დაარწყოს. ჩვენ იმას არ ვითვალისწინებთ, იმას როგორ უნდა, შენ რო გაბედო და მთელი პრობლემა რომ ჩვენ ვწოდვილობ და ასე დღეში ვარ, სწორედ ჩვენი ეს ის არის გაუბედაობა, სწორედ მატერიას დავიდგინე, ეს ღმერთი სავსე ღმერთი ისევ ისეა მოუკლებლად. 64 ღმერთი სასუფეველი ახლაც მოუკლებლად არის, მაგრამ ჩვენი ახვის მიმღებლობის დონე არ არის. სუსტია ბავშვი ვერ წოვს კერძს და როგორც კი ეს ქალი ნახა, იმ წუთას ნახე შეაქო. ხოლო ის მოციქულები კიდე რო უთხრეს რომ უფალო ჩვენ ყველა გეხებითო და არა მე ვიღაც შემეხო, ისინი თურმე არ ეხებოდნენ, ისინი ედებოდნენ უბრალოდ. შეხება სხვა მიდება რელიგიურობა რომ ეკლესიაში იყო, ტაძარში იყო, ეს ერთია, მაგრამ ერთი ქალი მოდის, არა რელიგიური, არა ეკლესიური, არა მაზიარებელი, ეხება და მიაქის ჩემთან სულასია და ყველგან ხედავთ ამას. საერთოდ არ იყო ეკლესიური, არაფერი მიიღო და მადლობა თქვა და შეიძლება ეს ეკლესიაში არც დაბრუნდეს. თავის რასაც ეროდ და სხვები კიდე 10 წელია ჩემთან 10 წელზე მეტია იქ ვარ და ერთ და იგივე მუდმივად მოდის წყალი დავლე და წამალზე წყალი დააყოლა და ისე შინია რომ ეზიაროთ არაფერი არ შვების. როცა ადამიანი ჩაუჯდება რელიგიურობა, შიშია ძალიან ძლიერი უნდა მოვიდეს რაღაცა აუფეთქდეს რომ მიხვდეს რომ წყალობა და არა დამსა როგორ დაიმსახურებ, ამას შეუძლებელია დამსახურება. ისედაც ხო დებენ ამას რა იხთვის მოშიში, შიში უნდა გქონდეს, აი ეს შიში სულ არის დამნაშავე, ხარ სინანული გასაგებია რომ სხვა რამეს ნიშნავს, მაგრამ ასე ჩვეულებრივად ესე არის გაჟონილი, ასე ვთქვათ, უმრავლესობაში რომ სინანული არის რომ სულ დამნაშავე ხარ და აი ბოდიში მაპატიე მეშინია ესე აქ ეს არის გავრცელებული. ჩვენი პრობლემა არის გაუნათლებელობაში. მოდი წავიდეთ განათლების ნათელი მოფირო ნათელის შეღურო თქვი რომ ნათელის არის თავისთავად თვითონ ამტკი არ და უკვე არის და ნათელი ბუნებრივია. ხოლო გაუნათლებლობა ბოროტება ნათელის ნაკლებობა. ნახე რა გვაქვს ჩვენ ქრისტიანებს და ზოგადად ჩვენი კოზირი რა არის უხეშად რო თქვა ბოროტებას არსი არ აქვს. ის უგუნურება, უმწიფრობა შესაბამისად ჩვენ ამ სიცხადის სინათლის ჩვენში სულ შემოტანით ამ სინათლეს განვფენთ და იქ სინათლე სადაც არის იქ ბნელი უკანიწევს ხო ის რა გებძვის ბნელი ხო არ სხვა გზა ჩვენ არა გვაქვს და ეს ხდება უკვე საქართველოში ნელე დაგაბრუნოთ კიდე რომელ კითხვასთან ნახეთ აი ხა ეს მიტრიალებს და მაინც მინდა რომ თქვა აი რამდენი მართლა სასწაული ახსენეთ და რამდენი ესეთი მაგალითია გასაგებია რომ პირდაპირ არ უნდა გავიგოთ, მაგრამ მაინც ხო არის მოყვანილი რომ იქ მოკლედ რელიგია არის რაღაც მტკიცებითი, ბევრი რამ რწმენას ეფუძნება და სიტყვაზე რო ყოფილიყო ესეთი რაღაც რომ ღმერთმა გამოაგზავნა თავის ძე იესო და პირდაპირ გამოგცხადებოდა იმ ასაკში 30 წლის ასაკში თუ 33 ანუ მიიღებდა ამას ალბათ ქრისტიანობა კითხვებს არ დასვამდა ხო ეს არ იქნებოდა ერთი რაღაცა დაუჯერებელი საერთოდ მოვიდა არ ვიცით საიდან აი ის რომ ჩვენ აი სიმბოლურად აი რომ იესო რომ ჩვილი ანუ ჩაისახა ქალში და გაჩნდა და მე გაიზა ანუ საითკენ მიმყავს ვიცი რომ ღვთიურ რაღაც პოტენციალს რო ჭირდება დედის წიაღი, ქალის წიაღი იმისთვის რომ გაძლიერდეს. ეს არ არის ამის სიმბოლო. მე ესე აღვქვამ. ეს შემთხვევითია რომ იესო ჩაისახა და გაჩნდა და გაძლიერდა მერე ქალით. იმიტომ რომ ძე შეგვეძინა ჩვენია იესო, ჩვენი სიცოცხლეა, ჩვენი სიყვარული ჩვენთვის არის. შენთვის გაეკრა ჯვარზე იესო, სულო ჭაობზე უნოტიესო.
გალაქტიონსა, აი ჭაობზე უნოტიოს, აქ შემოდის ამ ყველაზე ღრმა და მატერიალიზირდება დედას ხავს ხორცში და ჩვენ აქ ვჭირდება, აქ არის მამაც, აქ არის საერთოდ უიყურებით სისკენ. ტაძარიც ბევრ ადამიანს გონია რომ ტაძარი არის ფიზიკური ტაძარი. იქ არის ეკლესია იკრიბება იქ ტაძარში, თორე სახში შეიძლება ეკლესია იყოს, აგე სად იყო ტაძარი პირველ საუკუნეში, მეორე საუკუნეში. შემდეგ ეკლესიაც ის კი არ არის რომ მაინც და მაინც ისა, ეკლესია არის ბერძნული სიტყვა ნიშნავს შემოკრებილებს, შემოძახილ ვინც აი კრუხი რომ დაიძახდნენ წისილები მოდიან თვითონ დაახლოებით ამის შედარება ეგა, რომელიც მის ზახილზე გამოყევდა უკვე მისი სხეული ვარ, ეკლესია ქრისტეს სხეულია, მისი ის არის პატარძალი უხეშად და მისგან იზრდება სრულ მამაკაცად და ეს მიწაზრდის მაგას მე ერთადერთ ყველა ადამიანს უნდაო რომ ღმერთი გახდესო და ერთადერთ ღმერთს მოუნდაო რომ ადამიანი გავხდარიყო ჩვენ ზევით მივდივარ ცისკენ ამ პარტავნებს ამბიციის სულ ის კიდე აქ ჩამოდი ჩვენ უყვარვართ სად მიდიხართ აქ მოდით აქავად თქვენთან და აქ არის ყველაფერი ადამიანებს ჩავხედო თვალები კაცო კომუნისტების დროს არც ქრისტე ვიცოდი ვინ იყო არც ღმერთი ვიცოდი ვინ იყო და ამ დროს ნახე როგორი სიმღერები იყო თუ გინდა სითბო და ალერსი ჩახედე მეგობარს თვალებში მეგობრის თვალებში მეგობრის უბე იქ პოვე სითბო და ნუგეში ჩვენ სათქსარია მეგობრის დიდი საქმეა ხუთა უფროს კაცო მემზადების საზიარებლად მერქანში საходა ათა ადამიანების ახლა ბოდიშლოგი დიდი კაც ესე იყო სახარებისეული მაგალითად და ეს ადამიანები გამოგჩა აგე რაც არის აკეთებდეთ ერთმანეთს ჩახედოთ და გიყვარდეთ მეგად კომუნიზმის პრობლემა ის იყო რომ იქ მოწყდნენ ზევით და იმიტომ მოხდა თუ ჭეშმარიტი ღმერთი ანუ სული და წმენას შეერთებული და ადამიანთან ადამიანში თუ არ ხედავ ღმერთს თუ არ გიყვარს საიქიოში მიგიშვით კაცო თქვა ხშირად ახსენებთ ევოლუციას თუ და თითქოს აი რაღაცა ოპონირების კი არა თითქოს ევოლუცია გამორიცხავს ღმერთის არსებობას და ხო შეიძლება რომ იტევდეს ევოლუციის კონცეფციაც მე მაგალითად საერთოდ არ მაინტერესებს მე რომ გითხო აი ერთ პატარა რაღაცას ვიტყვი. ნახე, აი ეს ხო მეცნიერად დამტკიცებული ჩვეულებრივ ხედავთ ამას და ეხა უკვე ეს არის სონოგრაფიით, ეკოთი შეიძლება ამის ნახვა, რომ და მარტო სონოგრაფიითაც და სხვადასხვა მეთოდებით, რომ ბავშვი მუცლად ყოფნის პერიოდში, აი პატარა უჯრედი ზუსტად გადის იმ ევოლუციის კაცობრიობა გადის. ანუ კაცობრიობა კი არა, კოსმოსმა ჩვენ მატერიალური სამყარო. როგორც გადის ერთ უჯრედიანიდან რაღაც ეს ხო რაღაც საოცრება. რატო გამორიცხავს? არ გამორიცხავს. არ არის ეს მოდელი ახლა ეს ადრე იყო, როცა დაპირისპირებული იყო მკვეთრად რელიგია და მეცნიერება იყო ეს საუკუნეები ჩვენ მოვინედეთ ეს რო ვიზდებით რაღაც გასწორებით. დღეს ეს საერთოდ არ დგას ეს საკითხი და არც მაწუხებს მე რომ ვკითხო ეს არც იმდენად ის არის ეს საკითხი. თქვენ ახსენეთ ძალიან დამაინტერესა ვეფხისტყაოსანიდან ეს ცალკე გასარჩევი, ალბათ ცალკე პოდკასტია ამისთვის, მაგრამ ერთ კითხვას დავსვამ, ძალიან მომხვდა და მე რაღაცა არ გააგრძელეთ ეს თემა. ნესტანი არისო 64 არიელისთვის და ძალიან დამამახსოვრდა. აი ეს რას ნიშნავს? რას ნიშნავს თვითონ აი ეს ვიადგამსახურდი საქმეს და სხვებთანაც ნესტანდარე ჯეჰანია. ანუ ნესტანდარე ჯეჰან ჩქარა თუ იტყვი ნესტანდარე ჯეჰანში. ნესტანდარე ჯეჰან სიტუაციით ნიშნავს ის აქ არ არის. ეს არის შეხინას ეძახიან ამას ებრაელები ეს არის სულიწმიდის აი ყოფნა აქ დედამიწაზე ბუდეში იმის მატერიალიზირება აქ ეშვება ის ჰაერში მე რა თქმა და ღმერთი რომელიც კონდენსირდება უხეშად რო თქვა მატერიალიზირებული მადლი სიცოცხლე და მე თვითონ რომელიც აქ არის დედამიწაზე მაგით ყველას ჩვენ ნესტანს ვეძებთ მაშინ ჩემი სული გახელებული ტარიელია ეს 64-ია 64 უკვე ქრისტეა მე ხო გითხრა ეს არ არის რაღაც ადგილი რაღაცა ლამაზი ვაშლები და მსხები და შვილები და ისინი აბსურდია ეს არის ჩემი განთლიერება მეორესთან რომელსაც მოწყვეტილი იმიტომ არის ტარიელი რო ტირის ყდება ჩვენი სულიც ასე ყდება იმ დიაცაა მოწყვეტილი ყველა მთელი სამყარო არის აი ასე მდგომარეობაში მას აკლია ყველაზე თავის სიცოცხლე აკლია ევა გარეთ გავიდა იმ დღიდან მთელი სამყარო ამ მეორე ნახევრთან შერწყმის ტკივილებში და ბრძოლები და ჭიდილები რაც კი არის პოლიტიკურ დონეზე თუ დაბალ დონეზე მიდის რისკენ აუცილებლად გამთლიანდება სამყარო
თავის მეორე ნახევართან და ამას გეტყვი რუსთაველი როგორ ამთავრებს ყველაფერს. ტარიელი ფრიდონი ამაზე არ დავიწყოთ თუ შენ ძალიან შემეხვეწები ტარიელზე ჩავწეროთ ვერ ძალიან და შემეხვეწები. კი რატო არა? შეგეხვეწებით. არა გოგო. არ არის პრობლემა. თუ მინდა მე შეგეხვეწები მოჩამაწერილი. ესე იგი რომ დამთავრდა მთელი ბატალია ხარ აგავიარეთ ხო იცი რა დღეშია ტარიელი იქით ავთადილი მოდის იგი ფთირათისტოვეთ აქეთ ფრიდე ბოლოს როცა გაირკვა სად არის ნესტანი სხვათაშორის ნიშანდობრივია რომ ბევრმა ეს არის ბოროცა ძლია კეთილმან არსება მისი გრძელია გონიათ რომ როცა უკვე გამოიყვანეს ტარიელმა ნესტანი და ხოწილი გადატყუილია ამბავი რო გაიგეს პრობლემა ის კი არ არის მე რას იზამდა გამო პრობლემა ის არის სად არის ბოროტების ფესი თორემ მე რა ძილა ტექნიკურ ზებრო იტყვი ეგ სიმღერით მიდიან კაჟის სასახება ჩვენი პრობლემაც კაცობრიობას რა ჭირს არ ვიცი საიდან ეს ყვა თუ ამას მივაგდეთ ყველაფერი გადაეწყობა მასზე კაცობრიობას ის ჭირს თუ მოდელი არ აქვს არჩეული ვინა ვარ ჩვენ ევოლუციის პროდუქტი თუ სცენარი არის დაწერილი და ის სცენარში ვზივართ სანამ ამას მთავრობები არ მიხვდება სულაც ჯგილეთაში ვიქნები მაგრამ თუ ისინი არ გააკეთებენ სწორედ ეგ არის ქრისტეს მოსვლა რომელსაც ის თვითონ გამოჩნდება გამოანათეთ ნელ-ნელა ქვემოდა რომ ჩვენ გვაქვს აზრისი ცხოვრებას აქ მოდის და მიდის დასრულებისკენ სიცოცხლისკენ სიყვარულისკენ და არა ქაოსისკენ და რაღაცა საშინელებისკენ აი აქ არის ვაფხისტყაოსანში როგორ არის სამი გმირი მიდის და შოთა თავის პერსონაჟებზე ამბობს ასეთ სიტყვებს მათი საქმე და ამბავი ამის მსგავსი და დარია რა ზედა წვიმდნენ ღრუბელი და მთათა ატყდეს ღვარია მოვა და ხევთა მოგრაგნის ისმის ზათქი და ზარია მაგრამ რა ზღვასა შეერთვის მაშინ ეგრეთვე წყნარი აი სამყაროსგან მთელი შენი ბორგვები ირანი ამერიკა ეს აქედა რო უკვე ჯერითი გააშე ვინ იყურება იქ შენ თუ როგორც ადამიანი ამ სამყაროს ნაწილი ბიოლოგიური არსება სოციალური რაღაცით უყურებ მაშინ ესეა მაგრამ დავითმა სხვანაირად შეხედა გოლიათს წამსით შეხედა პროექტი თუ და შეხედო და არა ხუთი გზდობით ემოციი და სისტემის ნაწილი სანამხა შენ სულ ამ აგრეგატში შიშებში რა გვეშველება დავიღუპეთ იმიტომ რომ მთლიანად იქაღა გამოიყო უნდა და შენ უნდა აღმოაჩინო ახალი საყდენი აი მე რა არ ტყა იქით უკვე სისტემა ჩამოიშლება, იმიტომ სიცრუე, უგუნურება, ბოროტება, მატერიასთან გაიგივება ყვებავდა ამ ყველაფერს. ამიტომ არის ხორცები და მასები რო არის. და ეს არის ქრისტეს მოსვლა ზუსტად. ამიტომ როგორც რუსთაველი, ეს არის კოსმიური ფინალი. მთელი ეს აბორგებული, რაც გავიარეთ ამდენი შიშები, მომები, უბედურებები, ჯგილეთები, არ შეიძლება ეს რეალობა იყოს. ამას ფიზიკაც გეუბნება, რომ რაც მოქმედებაში ის ამოწვავს თავს და მიდის ენერგიის მინიმუმის. ხოლო ენერგიის მინიმუმი არის უკვე 64. ამაგათად ქრისტიანობა ნუზრუნავთ. ნუზრუნავთ ნიშნავს იმას კი არა, არაფერი არ აკეთო, არა, ნუ შპოთავთ, ნუ ბორგავთ. ბოროტება ქვია სახარებაში ზრუნვას. ყოველ დღეს თავისი ბოროტე, ანუ უგუნურებაა რომ ზრუნავ, იმიტომ ჩიტები არ ზრუნავენო. ზრუნვა იწვევს ამ ყველას. კარგი, თუ არის ზრუნება, რა დარჩება? აი ქრისტე გეუბნება შენ არის არა თუ ზრუნვას მოაკლებ თუ არა პირდაპირ ნიშნავდი აი ზრუნავა ხა შენ მე უზრუნება რა არის 64 მე უზრუნველების არიბძია ზრუნვა მოაშორე რა დარჩება და ამის ეშინია მატერია სხეული რომ მატერიასა გავაიგივებ თუ არ ვიმოქმედებ ვიღუპები სიცარიელი არისო სიკვდილი არა სიკვდილში ახლა ხარ შენ ამ კონცეფციებით ამ მოდელებით ამ წარმავალ მატერიალურ სამყაროთი რო ცხოვრობ ეს ყველაფერი გადავა და მე ნოლი დარჩება სიბნელე ეგ არის ჯოჯოხეთი მაგრამ თუ ამაში იმას შფოთის მიღმა ამ ყველაფრის მიღმა ზრუნვის მიღმა რასაც აკეთებ მატერიალურს შენ ირწმუნები უზრუნველობა არსებულია როგორ შეიძლება თუ არ არსებულია რა წარმავალია წარუვალი არ იყოს არსებული და ყოფი იმაზე დგას სამყარო ამიტომ პირველ საწყისი ჩვენი ისა არის არა ქაოსი მილიარდობით წლის ნაწილაკებიდან მტრების აი ამაშია პრობლემა არამედ ამ ქაოსიდან მიღებული 64-ის პატარა ნაჭერი რომელიც მივიღეთ როგორც ადამი და ევა ეს მოდელი აი ეს არის ჩვენი სახლი და აქედან უკვე ისევ ამ სახში ბრუნდებით აი რომ რუსთაველი ამას გავივლით ამ წრეს ამ არასრულყოფილებებით გამოწვეულ ჩვენ ჭიდილებს ბორგვებს რომელსაც აქვს მიზანი იმიტომ ტარიელია მოსაძებნით ნესტანი საბოლოო ჯამში სამყარო ეძებს თავის იმას სადაც დაცხრება რომელთანაც გამთლიანდება და შედგება უკვე სრულად და ამაზე გადაეწყობა უკვე სამყარო ხოლო რასაც ახლა ვხედავ ეს არის ჩემი თვალყური დანახული. ამიტომ ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე კი რას ვხედავ მე რისკენ მიდის. სიყვარული სულ ძლიერ და ტკბილო. იმიტომ სიყვარული მთლიანს ხედავს, ამიტომ ითმეს.
ითმეს იმ გაგებით კი არა შეეგუო იქ ხედავს უმჯობეს და ცრემლებით ითმეს ტკივილით მაგრამ სუგზელად და ძალიან მალე დადგება ეს ჟამი შეიძლება აი ესე გადაიხსნას ყველაფერი და უკვე დასრულებულიყო და ვერ ხედავდით უბრალოდ თავის იმიტომ ამბობს ეს როცა არელებით მაშინ მოვა ეს არის ჩვენი რისკენას მივდივართ სიცოცხლისკენ დიდი გამთლიანებისკენ აუცილებლად ტკივილით ზორით მაგრამ მე ვიტყო და ღირდა მაგრამ ცრემლით თესველი სიმღერით მოვიმკიან ასე წერია უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო დღევანდელი პოდკასტი მიუხედავად გარეგნულად ორი რაღაცა ისეთი სამყარო მტრული სამყარო ეს ნიმუში იქნება ყველას არ დაიჯერეთ არავინ არ ავარტერები უბრალოდ ესეთი დროებით არის დაშვებული ეს უგუნურება რომ მე აქედან დიდი სიცოცხლე დიდი ერთობი დღეს ასწავლოთ აი ამას ამ მერყევ და ამ შიშიცავს ეს სამყაროში ეს იმედი გთხოვთ გადაარჩინოთ და გჯეროდეთ მიუხედავად ყველაფრისა რასაც ჩვენ თვალყური ხედავს გარშემო ძალიან დიდი მადლობა და მადლობა ჩვენს მაყურებელს დროებით